ის წარმოადგენს სხვადასხვა სტილის, ტექნიკის, მიმართულების და სკოლის ორთაბრძოლების ნაზავს. MMA. სრული კონტაქტური ორთაბრძოლა. დარტყმითი ტექნიკის გამოყენებით, როგორც დგომაში, ისე პარტერში. სახელწოდება პირველად 1995 წელს შემოღებული იქნა რიკ ბლუმის მიერ, რომელიც ერთ-ერთი პირველი ორგანიზაციის პრეზიდენტი გახლავთ. თანამედროვე შერეული ორთაბრძოლის ხელოვნების წინამორბედად შეგვიძლია გავიხსენოთ ძველი ბერძნების ორთაბრძოლის ერთ-ერთი სახეობა პანკრატიონი. პანკრატიონი წარმოადგენდა ბრძოლას იარაღის გარეშე და ის ჯერ კიდევ ჩვენი წელთაღრიცხვით 1998 წელს შეტანილი იყო ოლიმპიური თამაშების ჩამონათვალში. პანკრატიონის გამოჩენილი მებრძოლები დიდი ავტორიტეტით სარგებლობდნენ საზოგადოებაში და მათ ძეგლებსაც უდგამდნენ. ძველბერძნული პანკრატიონის შემდეგ სხვადასხვა კონტინენტსა და ქვეყანაში შეიქმნა საბრძოლო და სპორტული ორთაბრძოლების მრავალი სახეობა, სტილი, მიმართულება და სკოლა. მაგრამ თითეული მათგანი ბრძოლას მხოლოდ ერთი მიმართულებით ავითარებდა და მას არ უხდებოდა დაპირისპირება სხვა სტილის წარმომადგენლებთან. მე-19 საუკუნის დასასრულსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში აქტუალური გახდა საკითხი სხვადასხვა სახეობის, სტილის თუ მიმართულების ორთაბრძოლებს შორის. რომელი არის ყველაზე ეფექტური და სრულყოფილი? ისმებოდა ეს კითხვაც. ვინ აჯობებდა მოკრივეს ან მოჭიდავეს? კარატე თუ ჯიუ-ჯიცუს ოსტატები? საუკეთესო სტილის გამოსავლენად სხვადასხვა სახეობის ოსტატები ხშირად ერთმანეთს ორთაბრძოლაში იწვევდნენ, მაგრამ ამ ყველაფერს ერთჯერადი სახე ჰქონდა. გარდა ამისა, ასეთ ორთაბრძოლებში არ არსებობდა საერთო წესები და მებრძოლები არ ფლობდნენ მოწინააღმდეგის ილეთებს და მათგან დაცვის მეთოდებსაც კი. მე-20 საუკუნის 70-იან წლებში პროფესიონალმა იაპონელმა მებრძოლმა ანტონიო ინოკიმ ჩაატარა სხვადასხვა სტილის ოსტატების რამდენიმე ორთაბრძოლა, რომელთაგან ყველაზე საყურადღებო მისი შეხვედრა ბოქსის ლეგენდასთან მუჰამედ ალისთან იყო. მიუხედავად დიდი ინტრიგისა და ინტერესისა, ორთაბრძოლა არ გამოდგა სანახაობრივი. გამარჯვებული ვერ გამოვლინდა და ის ფრედ დამთავრდა. ორთაბრძოლა შეიძლება დამთავრდეს სხვადასხვა შედეგებით. ნებაყოფლობით იდანებება, როცა სპორტსმენი ღია ხელის მტევანს ანთითებს დასანახავად არტყამს ტატამზე ან მოწინააღმდეგეზე და დანებდება სიტყვიერად. ნოკაუტი, როცა სპორტსმენი დარტყმის შემდეგ აღმოჩნდება უგონო მდგომარეობაში. ტექნიკური ნოკაუტი, როცა ერთ-ერთ სპორტსმენს არ შეუძლია ორთაბრძოლის გაგრძელება და მესამე პირი აჩერებს მას. საჭდა გადაწყვეტილება და ასე შემდეგ. პირველი ტურნირები მნიშვნელოვნად განსხვავდებოდნენ დღევანდელისგან. არ მოქმედებდა არანაირი მოთხოვნა ან შეზღუდვა. არ კონტროლდებოდა სპორტსმენის წონა, ორთაბრძოლის დროს ილეთები, ჩაცმულობა და ასე შემდეგ. მაგალითად, არ იკრძალებოდა თმების მოკაჩვა, დაყვებით დარტყმები, პარტერში მყოფ სპორტსმენზე თავში მუხლიდან ფეხით დარტყმა, კეფასა და ხერხემალში დარტყმები, არ იყო განსაზღვრული რაუნდების ხანგრძლივობა და რაოდენობაც კი. თითქმის ყველა ორგანიზაცია დღეს მოითხოვს, რომ სპორტსმენებს ეცვათ მხოლოდ შორტი. იკრძალება კიმონოს ან სხვა სპორტული ტანსაცმლის ჩაცმა. სპორტსმენი რომ არ აღმოჩნდეს უპირატეს მდგომარეობაში, ილეთების მეტი არსენალით, ასევე აკრძალულია ფეხსაცმლის ჩაცმა. საქართველოს ამ სპორტის სახეობაში დღეს საკმაოდ ტიტულოვანი სპორტსმენები ყავს. მათზე უამრავ ლეგენდებს ყვებიან. მოისმინეთ და გაიცანით ისინი დღეს, დღის სტუმარში. მოგესალმებით. ზუსტად 2 საათზე დღის სტუმარი პირდაპირ ეთერში იწყებს თქვენთვის მუშაობას. ჩვენი ერთგული მაყურებლისთვის ცნობილია, რომ სამშაბათი დღე თავიდან ბოლომდე ეძღვნება ჯანმრთელ ცხოვრებას, ჯანსაღ ცხოვრებას და სპორტს თავიდან ბოლომდე.
თუ თქვენ მისდევთ სპორტულ ცხოვრებას, მაშინ არ გამოტოვოთ დღევანდელი გადაცემა, იმიტომ რომ გაიცნობთ არა მარტო მსოფლიო ქართულ ჩემპიონებს და გაიგებთ ძალიან კარგ ისტორიებს მათ შესახებ, არამედ მიიღებთ მათგან სასიამოვნო და სასარგებლო რჩევად არიგებებსაც. მოკლედ, ბრძოლა წესების გარეშე, აი ამ სპორტით ვიწყებთ მუშაობას. ძალიან მსოფლიოში ძალიან პოპულარული სახეობა და საქართველოში ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს ამ სპორტის სახეობას. ამიტომ გირჩევთ თუ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში, ნებისმიერ მომენტში დაგვისვათ ნებისმიერი კითხვა ყველაზე კომპეტენტური ადამიანები ამ სფეროში გაგცემენ პასუხს. ნებისმიერ კითხვაზე. მე არ ვიცი გიორგი რა კითხავს და სვამენ მაყურებლები, მაგრამ მე გამიჩნდა კითხვა ბრძოლა წესების გარეშე ქვია, მაგრამ ძალიან მკაცრი წესები არსებობს. მაგრამ ასევე არის წესები. მოდი ჩვენ ამით დავიწყებთ საუბარს, თუმცა შეგახსენებთ მანამდე ტელეფონის ნომრებს, რომელიც მთელი გადაცემის განმავლობაში მითითებული იქნება ეკრანებზე. 245-77-27-55-35. ასევე მოკონტექსტური შეტყობინებები შეგიძლიათ გამოგზავნოთ SMS ნომერზე 75-27, ჩვენ მას პირდაპირ ეთერში წავიკითხავთ და ანანოს ჯერიც დადგა, რომელიც თავისი მუდმივი მოქმედი Facebook-ის. სწორად აღნიშნე ლელო, სწორი დასაწყისი იყო, იმიტომ რომ შესაძ დავანოს ეთემ რამოდენიმე წუთის წინაც, ასევე იგივე კითხვა გაჩნდა სპორტს კი ქვია ბრძოლა წესების გარეშეო, მაგრამ ნამდვილად ესეაო. კარგი იქნება ამით თუ დავიწყებთ მართლა დღევანდელ გადაცემას. მაყურებელს კი შევახსენებთ კიდევ და კიდევ, რომ გვაქვს Facebook-ის გვერდზე და გვერდი და უცებ უნდა დაგვიპოსტონ კითხვები და ნებისმიერი ქათინაურ და ნებისმიერი რამს, რაც გსურთ, რომ ჩვენს აი ამ ხელას სტუმრებს რომ დაამდენს. დაამდენს. წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რომ ყველა ეს ადამიანი რომ იბრძოდეს წესების გარეშე და რა მოხდებოდა? ხოდა სიმრავლე, რა კარგი იქნება. სანახაობრივი შოუ იქნება, მაგრამ წესები მაინც უნდა დავიცოთ, იმიტომ რომ წესების არ დაცვა ნიშნავს ანარქიას და ანარქია უკვე აღარ არის საინტერესო. მაშინ მოდი სანამ ბრძოლა წესების გარეშეს წესებს გავეცნობოდეთ და დავიცავდეთ, დავიცვათ ჩვენი დღის სტუმრის გადაცემის მთავარი წესი. წარმოადგინოთ მთავარი სტუმრები. აუცილებლად. მოკლედ, ადამიანი ლეგენდა, ადამიანი ქართული სულის მატარებელი, ადამიანი რომელმაც მთელი საქართველო მაშინ ფეხზე დააყენა და ასე ვთქვათ, ყველა სულში ჩაწვა. მოიხრა კიდევაც, იმიტომ რომ არ უყვარს მას, როცა მასზე ძალიან ხატოვნად საუბრობენ, მაგრამ დამიჯერეთ, რომ თქვენი ზარებიც ამის დამადასტურებელი იქნება დარწმუნებული ვარ დღეს. ბატონი გურამ გუგენიშვილი, მსოფლიო ჩემპიონი, პროფესიონალი მსოფლიო ჩემპიონი ამ დარგში, რამდენადაც თქვენ ციცით და ჩვენც გავარკვიოთ, არის ერთადერთი ეს ადამიანი. ასევე ყავს მოყვარულებში მსოფლიო ჩემპიონები და ესენი ამშვენებენ დღევანდელ ჩვენ სტუდიას, ბატონი იოსებ კობერიძე, ლევან ლაგვილავა, რომელიც წუხელ ჩაუფრინდა საფრანგეთიდან, ამის შესახებ მის მოღვაწეობას, 10-წლიან მოღვაწეობას საფრანგეთის ის თავად მოყვება და ასევე გვერდს მიმშვენებს ადამიანი გიორგი დოლინჯაშვილი, მსოფლიოს ერთაშორისო პრიზიორი, ოღონდ ამ სპორტის სახეობაში არა. მოკლედ რა არის ეს, მეც მაინტერესებს, გავარკვევთ ცოტა მოგვიანებით და დანარჩენ სტუმრებს გზადაგზა გავიცნობთ, დაუთმობთ მათ ჩვენს ეთერს. დავიწყოთ ალბათ გურამით. რა თქმა უნდა. გურამ, რატომ ქვია ბრძოლა წესების გარეშე, როცა უკვე დასაწყისიდან, ისტორიიდან მოვისმინეთ ჩვენ, რომ აქვს მას თავისი წესები? მოგესალმებით. გამარჯობათ. მე აღვნიშნავ იმას, რომ წესების გარეშე კი ქვია ამ სპორტ სახეობას, მაგრამ აქ ისეთივე წესებია, როგორც არის კრივში, კიბოქსში, ჭიდაობაში და ასე შემდეგ. ჩვენთან აქ ეს ალბათ ხალხის მოსაზიდად იძახიან ასეთ რამეს, იმიტომ რომ ხალხს უფრო ცოტა განსხვავებული სპორტით რო დაინტერესო ადამიანი და მაყურებელი, ეს შესთავაზეს აუდიტორიას და მაყურებელს. ანუ შოუს ელემენტს მატებს. შოუს, კი, ეს არის სუფთა შოუს ელემენტი, შოუს პროფესია. ესე ვიტყოდ, იმიტომ რომ აქ ხალხი დადის გასართობად. იმიტომ რომ საინტერესოც არის, რა თქმა უნდა, თან სვანაერი სპორტის სახეობა არა ეს. არ არის ეს მაგალითად, აი თან ამ სპორტში ერთიანდება სხვადასხვა სპორტები. ჭიდაობა, ცალკე, ჯიუ-ჯიცუ, ბრაზილიური, კიბოქსი, კრივი და ასე შემდეგ. ეს ყველა სპორტი ერთ სპორტში ერთიანდება და უფრო სანახაობრივია და უფრო შოუს მატარებელია ვიდრე სპორტი. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ეს ჩვეულებრივი სპორტია, როგორც სხვა სპორტის სახეობა. კეთილი, ამ კითხვაზე პასუხს სხვებისგანაც მოვისმენთ და შემდეგ ალბათ შენს ისტორიასაც გავიგებთ, როგორ მოხვედი მსოფლიო ჩემპიონატზე. ბატონ ლევან, თქვენ წუხელ ჩამოგზავნდით საფრანგეთიდან 10 წელი საფრანგეთში, ერთ-ერთ პატარა ქალაქში, სადაც საკმაოდ იცნობენ თელს ოჯახს. ასაკეთებთ იქ. რომჯამაც? რომ ქალაქზეა საუბარი? კოლმარი, ქალაქი კოლმარი, დაახლოებით 70 კილომეტრია სტრასბურგიდან, სტრასბურგ-პოლანეცის.
იმ ქალაქში ვცხოვრობ ოჯახით, ჩემი ბავშვებით, ვარ ჭიდაობის ფედერაციის სექციის პრეზიდენტი ვარ იქა და ამავე დროს ვაერთიანებ პანკრასი და გრაპლინგი. პანკრასი რო ახსნა, არის უფრო ადვილი ვარიანტი ამ ბრძოლა წესების გარეშე, სადაც ქვევით პარტერში სახეში დარტყმა შეიძლება. ჭიდაობა შეიძლება მტკივნეული ელემენტები. იმიტომ რომ საფრანგეთში ეს რატომ არის აკრძალული საფრანგეთში ბრძოლა წესების გარეშე? ფრანგები ყველაფერს უფრო პასუხისგებლობით ეკიდებიან, ეშინიათ რომ ლეტალური შედეგი არ დამთავრდეს. თუმცა ამის მაგალითი იშვიათია, მაგრამ მაგათ მაინც იშვიათია, მაგრამ არსებობს. იყო ერთხელ იყო შემთხვევა და არის ისე, გარდაიცვა ისიც იმის გამო არა, რომ ეს ძალიან ძლიერი და ის კაცი თვითონ ავამტყოფი იყო და დამალა თავისი ავამტყოფა. თავის რაღაცნაირად. ხო, უკრაინაში 99 არ მახსოვს, 98 წელს მოხდა ეს. მაგრამ ეს დარღვევა ხეში არის. ეს არა, არავითარი, მაგას თავის პრობლემები ჰქონდა, ჰქონდა ტკივოდა თავი და დამალა, გააკეთა ყალბი სერტიფიკატი, რომ ჯანმრთელი. ეს თავი პრობლემა უნდა და და ვერავინ ვერ მოიგო ამით. არა, ვერა. პირველში მან და ნუ არ ვიცი, და საფრანგეთში მაინც, მაგრამ მე ვფიქრობ რამოდენიმე ერთ წელს ორ წელში მაინც დაუშვებენ, იმიტომ რომ მიმდევრები ყავს ძალიან ბევრი. ყველგან სკოლები გვაქვს, სკოლის უფლება გვაქვს. მე ჩემ მოწაფებს გამყავს გერმანიაში. რამდენი მოწაფე? სადღაც 30-მდე არის, მაგრამ მებრძოლები ცოტა, იმიტომ რომ შეჯიბრების ნაკლებობისგან რაღაცა საფრანგეთში აკრძალულია. სულ 5 კაცამდე არის, ვისაც შეუძლია შეჯიბრებაზე მიიღოს მონაწილეობა და გერმანიაში ვატარებ შეჯიბრებას, ფრანგულ შეჯიბრებას ვატარებ გერმანიაში. ქირაობ დარბას და იქ ტარდება, აი ასეთი უფლება გვაქვს ჩემსგან გერმანიაში. გამრა გამოსავალი ნაპოვნი. ხო, 40 კმ. ძალიან ახლოს არის გერმანიასთან. 20 კმ-ში არის საზღვარი და სადღაც 40 კმ-ში ზოგჯერ უფრო ღმადად შეგვიძლია. სტრასბურგში ჩადიხართ ხო? კი, კი, ჩემსგან 40 კმ-ია და სტრასბურგიდანაც ახლოს, სტრასბურგში სულ 4 კმ-ში გერმანიის საზღვარ. იქაც ვავარჯიშობდი, მაგრამ იქ დაიხურა. რა ვიცი, თუ სტრასბურგის პრეფექტურას ცოტა შეეშინ და ძალიან ბევრი კავკასიელები მყავდა ისინი, ჩეჩნები ესენი და და რაღაცა იფიქრეს? არა, იფიქრეს, რომ აქ ეს ბრძოლა წესებს სახელი იყო ისეთი, რომ ბრძოლა წესების გარშე ესენი და რაღაცა ჩაიდენენო ესენი გოგოს და შვიდი თვე მქონდა და აიგძალა მე და ხო მარტო კოლმარში ვარ დღესდღეობით, მაგრამ ვაპირებ კიდე მაქვს კონტაქტები და უნდა აუცილებლად უნდა გაძლიერდეს და გამიტანო. ბატონო იოსებ, თქვენი პასუხი ამ კითხვაზე და რას ნიშნავს პროფესიონალებში ჩემპიონი იყოს ბატონი გურამი და თქვენ და ლევანი იყოთ მოყვარულებში, ესეც განგვიმარტებით. Ну, დავამატებდი, ლევანი ევროპის ჩემპიონის ტიტულს ფლობს პროფესიონალებში. Ну, ძირითადი სხვაობა რა არის, ეხა მე მაგალითად ყველას გაგვიულია მოყვარულთა ეტაპი, მე ჭიდაობით დავიწყე, მე კონტაქტური კარატე, მე ეს შერეული ორთაბრძოლები, რომ ყველას ესეთი ეტაპები გვაქვს, რაღაცით ვიწყებთ ხო ყველანი. ეს კანონია, რომ აუცილებლად რაღაც უნდა დაიწყო და მე მოხდეს სპორტში. როგორც აი ესეთი შერეული ორთაბრძოლები MMA რო დავარქვათ, ხო? როგორც სკოლა, როგორც ასეთი სახეობა, თვითონ ეხლა ყალიბდება რა, ამიტომ ძირითადად აქ არის შეკრებილი ხალხი, ვისაც ვინც დაიწყო კარატეთი, ვინც დაიწყო ჭიდაობით და ასე შემდეგ. და ეს შერეული სტილი თვითონ ეხლა არის ჩამოყალიბების პროცესში, უნივერსალი რო იყო რა. არიან უკვე ეხლა სპორტსმენები არიან, მოწინავე სპორტსმენები მსოფლიო დონეს, საერთოდ თუ ერთ შეატყობ ის ყოფილი კარატისტია თუ ყოფილი მოჭიდავეა თუ ვინ არის, რომ ყველაფერს კარგად აკეთებენ, აკეთებენ მივისწრაფეთ. ეხლა რა შეასხვაობა მოყვარულებს და პროფესიონალებს შორის, სამოყვარულო და პროფესიულ შეჯიბრებებს შორის, უფრო სწორად. სამოყვარულო შეჯიბრები ყველას გაგვიულია ბავშვობიდან დაწყებული, შემდეგ ქუჩის ჩხუბი ცითლებოდა დასაწყისში. ქუჩის ჩხუბი ეს უკვე არასწორად გამოთქმული. ქუჩის ჩხუბი ეს არის ცოტა კრიმინალთან და ძველბიჭურ ახახა ეგეც გაგვიულია. არა, ეს არის street fight-ი რომელიც. არა, street fight, არა, ქუჩის ჩხუბი ეს არასწორად ქვია. შერეული ორთაბრძოლები MMA, mixed martial arts ეს. ძირითადი სხვაობა თვითონ სპორტსმენს, პროფესიონალს და სპორტსმენ მოყვარულს შორის ის არის, რომ პროფესიონალი ამით ჭამს პურს, ესე ვთქვათ, ამით შოულობს ფულს და ამით ცხოვრობს. მოყვარული არის, მე ვარ ვთქვათ, რა ვიცი, ტაქსისტი, ლიფტიორი,
მშენებელი და საღამოობით მივდივარ ახლა სადღაც და კამაზზე და რაღაცაზე ჩემთვის ვერთობი და ზოგჯერ მინდა რომ გავიდე ხოლმე შეჯიბზე ნახო ერთი როგორ უჭიდაო თუ როგორ ჩხუბ. ეს არის სხვაობა სპორტსმენებს შორის და სამოყვარულო და პროფესიულ შეჯიბრებს შორის ის სხვაობაა რომ პროფესიულ ბრძოლებს როდესაც ატარებ აი რა დარგშიც ახლა გურამ მოვაწევს იქ გადიხარ ემზადები მხოლოდ ერთი ბრძოლისთვის შენ იცი თქვა რამდენიმე თვით ადრე აი ახლა მე ხვდება ესა და ეს სპორტსმენი და მარტო მაღაზიაზე მუშაობ და როცა ემზადები შეჯიბრისთვის სამოყვარულო შეჯიბრისთვის იქ არც ფულს გიხდიან არც არაფერს რაღაც ლამას სიგელს მოგცემენ იქ მაგრამ ჩემპიონი ქვია ვაღი რა თქმა უნდა ეს იმას თავისებური ხიბლი აქვს იმას უნდა გაეარო მერვე ფინალი მეოთხე ფინალი ერთი 5-6 კაცს უნდა ეჩხუბო თუ ეჭიდაო იმას თავისებური მიდგომა ჭირდება და ძირითადად წერტილი რო დაუსვათ პროფესიონალურ შეჯიბრებებს და სამოყვარულო შორის ის არის რომ პროფესიონალებში პრიზი არის ფული მოყვარულებში 100 და სიგელი სამახალისებელი თორე ეგ არანაკლებ გამოცდილებას იღებ რა და ჩემი კარიერის ერთი 70% ჩემი ბრძოლები სულ მოყვარულებში დასაწყისში ეგრე აქვს ყველას გატარებული რა კეთილი მაგრამ მე შევამჩნიე რომ მაისური გაცვლით რომელსაც აწერია M-1 რა კავშირი რა ეს ყველაფერი ამ სპორტის სახეობასთან საქართველოში. თქვენ ახსენეთ, თქვენ გული საუბრის დასაწყისში შემერთი ხო თუ MMA, აი MMA, mixed martial arts, შერეული ურთაბრძოლები. M1 აი როგორც კრივში არის WBC, WBO, IBO, ესეთი რამდენიმე ორგანიზაცია, ასევე აი ამ ჩვენ შერეულ თქვენ ენაზე ბრძოლა წესების გარეშე როქვია, აი მანდ არის რამდენიმე წამყვანი ვერსია. მათ შორის M1 არის ერთ-ერთი მოწინავე საკმაოდ ცნობილი ძლიერი ვერსია, რომელშიც გურამია ძიმეწონაში მსოფლიო ჩემპიონი. ეს და გავაკეთეთ ამის ორგანიზება და M1 ჯორჯია საქართველოს ეს ფედერაცია გვაქვს. და მუშაობთ რა, როგორც რინგზე, ასევე რინგს გარეთ და ასე შემდეგ. ნაყურებელს შევახსენოთ გიორგი რომ გადაცემა გადის პირდაპირ ეთერში ტრადიციას დღესაც არ ვარღვევთ ამიტომ ტელეფონის ნომრები რომელიც მითითებული ეკრანებზე ელოდება თქვენს გამოხმაურებას ზარებს კითხვებს ელოდებიან ეს ადამიანები მსოფლიო ჩემპიონები და მათი გულშემატკივრები სიმრავლე იმიტომაც არის რომ ამ ადამიანებს რომლებიც ჩვენ სტუდიას ამშვენებენ პირველად შეხვდნენ ამ მსოფლიო ჩემპიონებს და მათ შესახებ იმაძე მეტი იციან ვიდრე ჩვენ და სურთ რომ დაუსვან კითხვა და აი ესე პირადად ენახათ და ჩვენ აი ეს შესაძლებლობა მივეცით მათ დღეს მაგრამ თქვენ ახლა ამ წუთში არ გაქვთ საშუალება და უმეტესი ნაწილი ჩვენ მოსახლეობს ახლა მაინც უფრო სამსახურში და ოფისში კომპიუტერთან ზის, იგზე ანანოს მარტივად დაუმესიჯოთ Facebook-ზე. Facebook-ში ხართ ახლა მიგდო. და დარწმუნებული ვარ, რამდენიმე პოსტი ექნება ამ წუთისთვის ანანოს. რა თქმა უნდა. ბერჯერ მინახავს ტელევიზორში ერთგვარი წარმოდგენებიო. ესეთი ბრძოლებიო წესების გარეშეო, თეატრალიზებულიო და თქვენი შეჯიბრებიც ასეთიაო. კარგად გამოვიცით. კი, საკმაოდ. იმიტომ რომ მეც თავიდან რომ გავიგე პირველად რომ ბრძოლა წესების გარეშე თვალწინ დამდგა ის ვიდეო რომელიც ნარჩუნოა თეატრალიზებული თავის ჩაცმულობით და არის ასეთი მაგას კი კეჩი რესლინგი კარკეჩიც ასე დგას ფრანგულად მიკი რურკი იყო რესლინგიცა ხო და ეს ტარდება ძირითადად უფრო ამერიკა კანადაში ევროპაში არის მაგრამ ძალიან დაბალ დონეზე ეს არის თეატრალიზებული წარმოდგენა ძირითადად არ მიწყენს ალბათ ჩვენი მეგობარი აი ასეთი გაბარიტების ხალხი, იმიტომ რომ ხალხს რო რაღაც შოუ რო დაიწყეს. შოუ იყოს. ანი უნდა კონდეს ძლიერი. სირკი დავარქვა და რესლინგი რაღაც მომენტში თაბაშილებას ხო. რესლინგი თვითონ ჭიდაობა. არ არის. ხო, რაღაც ცოტა რაღაც მგონია. ხო, დადგმული. ილეთებს აკეთებენ. 100%-იანი დადგმულია. მე თვითონ სადაც მევა ვარჯიშები ჩემს გვერდში იყო კლუბი რესლინგის და მონა მაგათ ვეხმარებოდი რაღაცებში, მაგრამ როცა შევთავაზებდი ბრძოლებს ჩემ ბიჭებთან, რომ უბრალოდ სხვა არ ჩვენ ტრამვას ვერ მივიღებთ, იმიტომ რომ მე შოუზე ვერ გამოვალ
მაგრამ დადგმა იქ ისეთია, რომ იქ ტოტალიზატორი მუშაობს და ფულს დებენ, იმიტომ დებენ, რომ იმიტომ თუ დადგმულია, როგორ უნდა დადო, მაგრამ რეჟისორს აქვს. ხო, დადგმულს რა არის? არა, მე ვიტყვი რა, რომ რეჟისორს აქვს წინასწარ ვინ მოიგებს დადებული წერილში და ის და მაგას ხალხს ვერ მოგიდებს თვითონაც. და შენ უნდა გამოისმო რეჟისორის აზრი, აი ვინ მოიგებს. ეს იგი ერთი ადამიანი მაშინ მაგითხო შეიძლება იყოს რაღაც ტენდენციო რეჟისორი თუ წვეთს ამას ალბათ რეჟისორის სუბიექტურობის მომენტი რეჟისორის თუ წვეთს სპორტმენებს ხო იცი რაღაც კი სპორტმენებს მე რომ იყო ძალა ისე წარიმართება რომ შენ უნდა გამოიჩნო ერთი კითხვა მაქვს შეჯიბრის მომენტი საერთოდ არ არის აპარ არის საერთოდ სისხლი როა პატარა ესე ბუშტუკები უკავია პირში სკდება გაუცნაური სახეობა არა ისე იქ მოწოთ იმად მე ჰუმანურია ჩვენ მართლა ვურტყამთ აი თვითონაც თქვენი თუ მართლა ვამტრობთ ერთმანეთს და ისინი არ ამტრობენ ისინი მარა გამოდიან სახსარებს რინგის თავზე რო ადიან ეკნე ხო და ხა ევროპაში საფრანგეთში მიტომ აღძალული რო უყურებენ მითუმეტეს ახლო დისტანციიდან და ვიღაცას რო აი წეღან ამის ვიდეო თუ გაგდანახე ხერი ჩაუტეხა რა და ძალიან ახლო კადრში რო ვანახე ფრანგებს აი ეს თვალზე ხელი აიფარენ ხერი მომა ტყდება აი ჩადის ეს რო ჩაქტო ო და ხა ჰუმანური ხალხია და ესეა და რესპექტი ხოლმე ვარ ეს ის რუსი იყო მაშინ როცა 2009 წელს რომ არა არა ეს გურამის ბზოლაზე ხა გურამის ბზოლაზე არის საუბარი ეროვნების იყო ის ცხვირის პატრონი რუსი უკრაინელი აი რუსი ყოფილა ხა გურა მოგკავი თქვენი ასე ვთქვათ დასაწყისი ეს ძილევა ძალიან დიდი ბოდიში მე მაპატია უბრალოდ ერთი ადამიანი აქ უნდა გადმოგცეთ ორივეს რაც გამბარა თქვენთან ლევა ხარ ულამაზესიო და გიორგი მოგიკითხა სალი კაკაბაძე მაი გავიჭრა შუაზე ისეთ ამბავშია ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მოკითხო ერთგულებისთვის და გვიყურეთ ბოლომდე და არა მარტო დღეს ახლა კი ისტორია მე მაგალითად ძალიან მაინტერესებს ჩვენ გვაქვს ესეთი ტრადიციული კითხვა საიდან იწყებს რაღაცა ბიძგს სათავეს და რატო რა გახდა მიზეზი რომ დაგეწყო მაგალითად ბრძოლა წესების გარეშე ხეცურ სპორტში და ნატურალურად იყო ბუნჩულებაში და გამოიჩენეს მე ბოლოს რომელიც შენ ძალიან გიხდება და გაქვს დიდი დოზით ესე იგი ჩემი ისტორია, სპორტული ისტორია, როგორ იწყება? მე დავდიოდი ჭიდაობაზე, თავიდან, თავის სპორტ ჭიდაობაზე. დავდიოდი პალამათა კლუბში, თბილისში. შემდეგ დაახლოებით 3 წლის შემდეგ მივიღე ტრავმა, ცოტა სერიოზული აღმოჩნდა ეს ტრავმა და ამ ტრავმის გამო გამიჩნდა დაახლოებით 2 წელი და ნახევარი. ამის შემდეგ უკვე როცა მუშუშებისკენ წავიდა ეს ტრავმა, უკვე შემეცვალა სიმპათია სპორტის მიმართ და ჩვენი სახელოვანი სპორტმენი ლუკა კურდანიძე მაშინ ემზადებოდა იაპონიაში. პრაიდი იყო ესეთი ორგანიზაცია, როგორც ახლა MRT-ა. ესეთი ორგანიზაცია იყო პრაიდი და იქ მონაწილეობის მისაღება. მე ამ ადამიანთან მეგობრობ. ხო და ეს ადამიანი რო ვარდიშობდა, მის გამიჩნდა სურვილი ამ სპორტში მონაწილეობა მიმეღო. ამის შემდეგ უკვე 2007 წლიდან უბრალოდ 2008 წელს ოპერაცია გავიკეთე და შემდეგ უკვე დავიწყე აქტიურად ამ სპორტში ვარჯიში. 2009 წლიდან უკვე ჩვენ რაღაც საქართველოს ლიცენზია არ ქონდა. ჩვენ როგორც ლეგიონერები მე და დავით ყეშელაშვილი ის გამოდიოდა 93 კილოგრამ ზონის კატეგორიაში. როგორც ლეგიონერები მონაწილეობა მივიღეთ უკრაინულ კლუბურ ჩემპიონატში. ჩვენ ვიყავით კიევის კლუბში მაგფაით და წარმატებით გავიარეთ ის წელიწადი 2009 წლის ჩემპიონები გახვდით უკრაინის. დაგვასახელეს სოფლიო ესა უკრაინის საუკეთესო სპორტმენებად და მოიპოვეთ ლიცენზია გავსულიყავით ევროპის ჩემპიონატზე. MRT-ის ორგანიზაციამ დაყო სოფლიო 4 ნაწილად, უბრალოდ 3 ნაწილად, დასავლეთ ევროპა, აღმოსავლეთ ევროპა და ამერიკა. აზიაში არ არის ეს სხვა წონით კატეგორიებში იყო, მაგრამ ძიმე წონ კატეგორიებში არ იყო ესეთი გამარჯვებები. იმი აზიელები ცოტანი არიან და დაყო 3 ნაწილად, დასავლეთ ევროპა, აღმოსავლეთ ევროპა, ამერიკა და ეს ევროპებში ერთიანდებოდა, ვინც იყო აზიელები, ამ ევროპებში მონაწილეობა მიიღო. მე მაშინ გავხდი დასავლეთ ევროპის ჩემპიონი და მოიპოვე ლიცენზია გავსულიყავი მსოფლიოზე. და ამის შემდეგ უკვე ეს სამი რეგიონი ერთმანეთს შეხვდა. გავხდი წყალობით, წარმატებით დავასრულე ეს შეჯიბრებები. და მოვედი დღემდე. აი ბოლო შეჯიბრება, ვინც ვერ ვისაც არა აქ ნანახი, ჩვენ შევთავაზეთ. აი ეს არის ხო? ახლა ბოლო შეჯიბრება ეს იყო 5 მარტს.
წინაწლის ეს იყო საპასუხისმგებლო ჩემთვის, იმიტომ რომ მოგესალმებათ 2008 წელში რაც მოხდა ჩვენს სამშობლოში, ომი მოხდა ომლით რუსეთთან, რუსეთის ფედერაციასთან და ეს ადამიანი, სპორტმენი, ჩემი მოწინააღმდეგე იყო რუსეთის შეიარაღებული ძალების ოფიცერი აგრეთვე. Ну, айმე აუცილებლად უნდა მოგდო. ხო და გავედი იმისთვის, რომ თან მოსკოვში კულისებიდან დაიწყე. ყველაფერი მოყავი, ყველა დეტალი. როგორც ზემოთ აღნიშნეს, ეს იყო შეიარაღებული ძალების ოფიცერი და მეც აქედან ისე წავედი, რომ მეც თავად ოფიცერი ვარ, მე დაამთავრე სამხედრო აკადემია, ვარ ლეიტენანტი წოდებით. Онда თქვენ წარმოიდგენიათ რამხელა პასუხისმგებლობა იყო ეს. ამას მარტო სპორტში და რუსეთში ამ ომის შემდეგ დაძაბულ ვითარებაში მე მოყო მონაწილეობა რუსთან და თან მოსკოვში და თან საქართველოს ქართული ხუჯინაინ დროშა მეპრიალებდი. თან იმ არმიის ოფიცერთან, რომელიც ჩვენ ქვეყანას გამოვიდა. ხო, ან დამბურძგლა ახლა იგივე. ხო და ის გავედი მოსაგებად რა თქმა უნდა. მე ჩაფიქრებული მქონდა მე თუ ისეთი რამე არ გამიგეთა რაც ჩემს ძალებს არ აღემატება, თუ არ გამთიშა და ხელით ვარ მომატეხა, მე კი ამ ადამიანს მე არ დავნებდები. ხო და ღვთის ხალობით დამატები დავასრულე. გაგიჭირდა? რო თქვა გამიჭირდა მეთქი არ გამჭირებია. ერთი ის იყო რომ შეცდომა დაუშვი მომარტა ისეთი რომ დაბლა დამაგდო, მაგრამ ერთი დაგდება შენც უნდა აგეტანა ახლა. ხო დავიტანე კიდევ. ხურებს უისკდია ზირთა. მე ვერ შეგიძლია რომ ხურებს შენ შეჯიბრები. დავის სანაწილს. შეხედე თამას როგორ მოიგო მაინც ვერ ხურებს შენ შეჯიბრები. ვინ? დედაჩი. ვერ ხურებს ხა? ხო და თული საყურებელი შენ შვილს რო. და შოკოლები არის მოგებული ვარ და მაინც ვერ ხურებს რა. ხა იმიტომ ახლა როგორ საყურებელია. ქურა მოგვიყევი კიდე ეს ნახეთ აგერ შენი დიდი გამარჯობა და ხედავთ იმ ადამიანებს რომლებიც ჩვენი დიდი გამარჯობა ჩვენი დიდი გამარჯობა ხო ეს არ იყო მარტო შენი გამარჯობა მაშინ მთელი საქართველოს ფეხზე იდგა და რა ვიცი ალბათ თვითონ რას როგორ გამოიყურებოდა ხედავთ მაგრამ როგორ ხასიათზე იყო ისე ერთი ხელი მაინც უნდა მოგეტეხა არა მე ვერ არასდროს ზალადობაში რინგიდან ყავს გადაანებდა და ხო რა ხლა ესეთი საუბარი აი პრობლემა დარეკა და თქვა რომ რა სურტყავთ ერთმანეთს აი უცხოთ ფარეთ მართლა ესე ჩანს რა გინდა რა ვიღა მაგრამ უბრალოდ ეს არის სპორტი და მე კიდე მინდა ეს როგორც კრივია კრივში თუ და მე აი მართლა გეუნები კრივში უფრო მეტი ტრავებია თან აი ტრავას მე რას ვეძახი ტრავა შორის ფეხბურთში მეტი ტრავა არის ფეხბურთში აი ხო აი ტრავას ტრავა რას ქვია აი სპორტმენის აზრი ტრავა ის არის აი ისეთი რაღაცა რო დაგემართება რომელიც გრძელვადიანად გიხორცდება მაგალითად წესის გაწყვეტილობა ხა ტრავა ნებისმიერ სპორტ შეიძლება იყოს შახმატის გარდა ტრავა აი სახის აი რასიჩენია რუსულად სახის გადასკვდა გალურჯვა გალურჯება წვილის მოტეხვა ეს არ არის ტრავა ეს არის ჩვეულებრივი სამსახურეობრივი მოვალეო ისეთი რაღაც რომ ხდება ესეთი ჩვეულებრივი ცხოვრებაში ხდება ხო წაიქცევი ფეხებიდან და ტრავა ისეთი რაღაცა მაგალითად ფეხბურთში იმხანა ტრავმებია წლობით და ვერ თამაშობ მენისკები იქა წესის გაწყვეტილობა და ასე შემდეგ ჩვენთან იმდენი ტრავა არის ტრავას როგორც კი მიიღე ფეხები გაჩერებს საჯარო როგორც კი არ გინდა არ გააგრძელე ეს არის შენს დამოკ და არ ტყავ ხელცო მაგრამ ისტორია უნდა გავაგრძელოთ ტრამებზე ალბათ ყველა მოყვება მაგრამ ისტორია მოიგე მერე რა ხდებოდა იქ რაც ვერ ვნახეთ ახლა რასაც კამერა აფიქსირებს ნებათ ღელვები კულისებში კულისებში როგორი ურთიერთობა წავიდა საუბარი თუ კანამდე ხავარია ძალიან მაინც აუდიტორიის დამოკიდებულება აუდიტორიის დამოკიდებულება იყო რაღაცა რაღაც საშინელი იმ ხალხმაზე ყიროდნენ ქართველები ცალკე იყვნენ რუსები ცალკე ქართველები უფრო მეც ყიროდნენ ნუ ხედავთ სიმწირის და ნუ ზოგმა ხელი მოიტეხა სკანდერტმევით და ზოგმა ისე მაგრამ აიღოთ მართლა ვიძახი ეს დასიებული ხელები დადიოდნენ ეს იყო აი არ უნდა იყოს ესე მაგრამ ესე იყო ეს იყო აი სპორტია ხო რატო უნდა იყოს პოლიტიკაში გადაზრდილი ანუ არა კორექტული იყო რამე არაკორექტული არ იყო, მაგრამ არაკორექტული შეიძლება სიტყვერი შეურაცხყოფა როგორც რუსების მხრიდან, ისევე ქართველების მხრიდანაც. ერთხელ ეს იქნებოდა. ერთხელ ერთ შეჯიბრზე რუსმა დაიძახა, ისო როგორც ჩამოხედი ისე წადი საქართველოსში და რაღაცა უთქვია კიდე. ეს მე გავიგე კომენტარებიდან, იმიტომ. ხო, ნუ ეს სასაცილოთაც არ ღირს ეს. არა, მე გეტყვით ხო. როგორ იყო? აა, კი, კი, მე მახსოვს. იცი რომ ეს ევროპის ფინალი რო ქონდა. ხო და იქ უთქვია იმ რუს ეს ოფიციალურად ეწერა რა თვითონ რუსულ საიტზე. რომ
სახში წადი და ეგეთი რაღაც. ხო, ეს კარტელი ყოფილა რაღაცა და კავკასიელი იყო და კაი, ეხლა მე მოვალ შენთან ოჯახშიო. შენთან მოვალ ოჯახშიო, ბევრი თუ გაახურეო რა. ეს რაღაცები ხდება, მაგრამ ჩვენ ეხლა ქართველებს ცოტა ისავართ, ცოტა ჯუტები და გებიანები ვართ, თიანები ვართ და მას რაღაცებს ვერ დაგშეგრავენ. რაღაცას გვეთქვია სამინდე ჩვენ. ან ძალიან ბევრი პრეცედენტი ვიცით ჩვენ, რომ შესაძლოა რუსები მობძანდებიან ჩვენთან სტუმრად, ჩვენ ძალიან კარგად ვეცდებით და სტუმართ პატივი აღარ ვიცი. მოდი ისეთი ფორმა შეიქმნა ხარცმოსები. ერთ რამეს დავამატებდი, აი ხო ჩვენთან მოდიან პატივცემთ ხო? იქითაც მე რო ჩადვი, ეხლა ეს არის როგორი ხალხი იცი, აი ცოტა შეუგნებელი ხალხი. იქითაც მაგრამ შენ წე პატივი. არა, მოდი ისიც ვაღიაროთ, რომ ქართველი, ფრანგი თუ იტალიელი არ აქვს, როდესაც მის ქვეყანაში ამარცხებ მის სპორტსმენს, აგრესია ექნება. აგრესია არის ეს მის ფაქტორი. რა თქმა უნდა არის, მე თრამეს ვიტყვი. მე ერთხელ მოსკოვში ჩავედი შეჯიბრზე. ამ ფუბის მერე, ამ ორთაბდოლის მერე ჩავედი შეჯიბრზე და დაღლილი უძინარი ვზივარ და რიგი არის ერთი საცნახევრი უნდა ველოდო და ვზივარი მოვიდა ერთი რუსი ახალგაზრდა ბიჭი და მეუნება გუგენიშვილი ედავი ჩვენ ახარ თუ გუგენიშვილი მეთქი კი და მეთქი ბაგაჟში რაღაცა არის რა ან რაღაცა ან ბაგაჟი დავკარგეთ რაღაცა და წამიყვანა და გამოყვანა ურიგოთ იმიტომ რომ მიცვა იმიტომ რომ ახლა ჩვენ წარმოვიდგინე ქართველი რომელიც რუს უგებს მოსკოვში ჩადის და ურიგოთ გადის იმას რა ქვია ყველგან არიან კარგი ადამიანები. არა, მე იმას ვიძახი, თლათ ესეთი განწყობა არ არის. უყვართ იქ სპორტმენები, იმიტომ რომ მე რო დავამთავრეთ ეს ორთაბდოლა, მე აღვნიშნე ისიც, რომ მე რა რომ მე ქართველი ვარ, მე რა რომ მე რუსეთში ჩამოვედი და მოსკოვში რუს შევხვდი, ხო? მე რა, ეს არის სპორტი და მას მეთქი პოლიტიკაში ნუ გადავდი. მეთქი გრიშინი, მაქსიმ გრიშინი არის ჩემი მეგობარი და იქნება ის ყოველთვის. მე რა რომ ჩვენ სხვადასხვა გვიმიდან გასაგებია სწორი დამოკიდებულება ნამდვილად. ხო, საერთოდ ხელოვნებაშიც, კულტურაში, სპორტშიც ყველგან არსებობენ და საერთოდ საზოგადოებაში არსებობენ კეთილად განწყობილი ადამიანები, ქართველებიც და რუსებიც. არა, რუსებს აღარ ეს ზოგადად პლანეტაზე არსებობს კარგი ხალხიც, ცუდი ხალხიც, ადეკვატური და არაადეკვატური, ასევე ალბათ ამ შემთხვევაშიც. იმ მესვეურების გადაწყვეტილების და გამო რეგულის აი არა სპორტული მხარეს ვიტყვი, გურამი მოყვა თვითონ სპორტული მხარე, როგორც სპორტსმენის მიმართ რა დამოკიდებულება აქვს ხო? გასაგებია. კარგი დამოკიდებულება აქვს. მე დაწყნამული ვიტყვი ამას. ამ M1-ის ჰედ ოფისი არის ამსტერდამში და პეტერბურგში და შესაბამისად ხშირად გვიწევს ხოლმე იქ ჩასვლა. აი პეტერბურგში როცა ვართ ხოლმე გასაგებია გურამის თვითონ როგორც სპორტსმენს ცნობენ და აჩერებენ სურათებს იღებენ და ასე შემდეგ რა. ნუ ეს ხო მაინც ცოტა მორცხობს, მაგრამ ნუ ეგ ცხოვრების ნაწილია, მაგრამ აი ისე ვამბობ, აი ჩვეულებრივად, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე, ხო? აი დავუშვათ იქ სადღაც რამე კვების ობიექტი, აი თქვათ რესტორანში შეხვალ თუ სად შეხვალ. შეხვალ ნებისმიერ რესტორანში, შევდივართ ქართულ დიპიტაურებს უკრავენ პეტერბურგში. ქუჩაში დადიხარ, ახლა აშკარად მეტყობა, რომ ეს ლაური წარმოშობის არა ვარ. არავით არის ჩვეულებრივად ნორმალურ ხალხს ჩვეულებრივი დამოკიდებულება, ახლა უძდელი და გადარეული ბევრი არიან იქ და ჩვენთანაც შესაბამისი რაოდენობა. ახლა წარმოიდგინე ამ ადამიანს, რომ ვინმე უზრდელოს, რას უზამს გიორგი. ძალიან ბევრი მაგრამ სპორტმენები პირიქით უფრო თავშეკავებულები არიან ეგეთ შემთხვევაში. ხო, გავესაუბრებით მოგვიანებით სხვა ბლოკებში, მაგრამ აი ეს ადამიანი სოფლის საერთაშორისო პრიზიორი გიორგი დოლეჯაშვილი, ადამიანი, რა ვიცი, ადამიანი. Strongest man, რაც საქართველოს ისას უძლიერეს ადამიანს. ძალიან ძლიერი ადამიანია. ერთ ტონამდე ტვირთი აქვს გაწეული. ერთი? არა, დადებული მოკლედ. დადებული. ან მოყევი. 98 ტონა მაგათვენ. 98 ტონა, იმიტომ რომ ერთი ვაგონიც ვერ მიამატა, ვერ იშოვა, თორე იმასაც დადებდა და 4 ვაგონი გაზიდა. ანუ უბრალოდ კონკრეტულად თქვენ მოუხვევით ახლა. ლოკომოტივის ფუნქცია შეასრულეთ. ნუ ეს უბრალოდ ძალიან დიდი შრომა დამჭირდა 4 ვაგონის მოძებნაც. ერთად ქარხანაში გავაკეთე ეს რუსთავში. რომელიც ამით ძალიან რთული იყო ამ ვაგონების თხოვება ჯერ. ჯერ არავინ გათხოვეთ. ვაგონებმა თხოვა. ერთი საათი ჭირდება ვაგონში. ისე დაიწყო. დადგინდა ვაგონი. გამოიწერეს მასალა, ეს მასალა რო დაცალეს, შემდეგ მე მასავქენი, მე ვიხილთე ეს დრო და ეს დასაცველი და მე როგორ გქრება დაგიხედა. ან გასაიღებს. ეს არის, ხო და წაიღებ, გადადებ. საიდან დაიწყო ეს ყველაფერი თქვენ ცხოვრებაში?
მოკრივე იყავით? არა, კულტურისტი ვიყავი, ან ბოდიბილდერი. ბავშვობიდან ვარჩევ, 14 წლიდან ვარჩევდი. ეს ჩანს. ბოდიბილდერი სამბაული. შემდეგ ამ სპორტიდან გამოდი, ძალიან შორშოს არ არის სპორტი. ბოდიბილდინგი და სტრონგმენი თითქმის ერთი იმიდან მოდის. ფუძე ერთია. სათავესერ. ანუ ვარჯიშები ყველაფერი ერთი, ოღონდ განსხვავდება იქ ძალით ხმიერ ვარჯიშობ. ბოდიბილდერი მე საპრეზენტაციო არის და სამშენებლო. აუ. აქიან გამდინარე ბატონი გურამა. მეგობრო, ჩვენ დიდხანია. ეს ადამიანი ეხლა აქ მე თავიდანვე აუნიშნე ამ სპორტში ერთიანდება ბევრი სპორტის სახეობა. ჭიდაობა, კრივი და ასე შემდეგ. ერთ-ერთი არის ეს სტანგარტული დამოკიდებული ძალოსნური, რომლის გარეშე სპორტმენი ვერ იქნება. ხო, სპორტმენი ყოველას წარმოგვიდგება ძლიერი ბირონი. სიძლიერე არ მოდის ისე, მოდის ვარჯიშიდან და მოდის ვარჯიშიდან ცოტა სიმძლეების აწევიდანაც. რა ენერგია? ადამიანი მეხმარება. აქენ გამოდია ბრძოლა წესების გარშემო. მას მოყვარული ვარ. ბატონი გურამა, ცოტა მეხმარება, ცოტა მეხმარება ძალის ხოლმე. კი არის, ეს ერთმანეთზე დამოკიდებული სპორტები არსებობს. ერთმანეთზე დამოკიდებულია, გეთანხმებით. ჩვენ ახლა აღნიშნეს თაოსნებმა, რომ სხვა სპორტის წარმომადგენლებს ვარჯიშობენ ჩვენთან შტანგებში. აი, ადამიანი სად ვარჯიშობს, შენ რო გიზდის ანანო ბატონიკერ. რომელი? აი, ეს. კითხოთ? ბატონი ვაჟა ციცილოშვილი. ბატონი ვაჟა ციცილოშვილი. ბატონო, ეს თქვენ სპორტის სახეობას მისდევთ და მიკროფონი ახლოს. მიკროფონი ახლოს. მეც ანალოგიური მოყვარული ვარ M1-ისა. და როცა გურამა მაგარი, გურამა მოვარჯიშებს, გურამასაც ვარჯიშობ. და ჩემთვის ფიზიკურად მემზადები და სხვა არაფერი. მიზანი რა არის? მიზანი ჩემთვის რო იყო მომზადებული და ქუჩაში რო გავიდე არავინ არ ამცნობს. ანუ სპორტული ამბიციები არ გაქვს? სპორტული ამბიციები არა, ხო, მოყვარული 1000 ერთხელ კი მიჩხუბი აკაც საქართველოსში, მაგრამ რაღაცას მივახწუ ამ სპორტში. სამყაროლო შეჯიბრზე რო გახვიდე? კი, გასულა და მომიგია კიდევაც. მე რატომ ესე? სადოდ მართლა ტიტულები ჩამოგვითვალეთ? სიგელი მოწეს და მოგებია ფანრიანი ოკეი მაჩუკეს. ტიტულიც აღარ, სიგელიც აღარ. კარგი. ფანრიანი, თავი ფანარი ქონდა. საქართველოში ხლა მაგის დაგვაფასე. რაღაცები არ ვიცი, არ ვიცი. ეს რეაქცია როგორი იყო, როცა თქვენ მეგობარი გახდა მსოფლიო ჩემპიონი? გურამა რო ჩხოვდა, მე ისე ბალეში ჩხოვდი, ჩემ ჩხუბზე და ჩემ რაღაცაზე არ მინერული ისე, როგორც ამის ჩხუბზე ნერვიულობ ხომ. ალბათ რა ვიცი, ჩემთვის იქნებოდა ძალიან დიდი ტრაგედია გურამას რო წაეგო, რა ვერ წარმომიდგენია, მაგრამ ამ კაცმა რო წააგოს. აი, ძალიან დიდი ტრაგედია იქნება. დაუმარცხებელია. დაუმარცხებელია, ნამდვილად თხემდე და ერთმაკას. კი, კიდე შემდეგ ბოლომდე. მე დარწმუნებული ვარ ამ კაცში. ეს გახდება დედამიწის ზოგზე ყველაზე მაგარი. არ მოწოს მაგები. არ თქვა, თორე ხა ადგებოდა წამო. ამ სიტყვების გულზე კი ვიცი რომ მომხდება დღეს მე მანქანაში. ბაროკო. უკვე მომეპარება ხოლმე წამწუდებად მახწოვდა. რა გინდა რა თქვა. დაშება. მომეწონა სამუშაო. რავი, რაღაც ეს მიგეთებს ხოლმე, მაგრამ რო ვერ მიგეთებს, მაგრამ ნერვები ისლევა. ქაკანებდი კიდე, რაი. ამახან წავხალისო ხოლმე. მოვასწრებ გასაუბრებას. ხო, ალბათ მოვასწრებთ. კონტენტს გასაუბრებას. მე განჯობე მიკროფონი ერთმანეთს გადააწყვეტ. სახელი გვარი. დაგვეცანით. თქვენ შემთხვევაში? ჩვენ შემთხვევაში მე უბრალოდ გურამის გულში მომატკივრობ დიდი ხნის. თუ კონტები არ ნაკლებ თქვენს გაქვს. ხო, რაღაც ბაძავ გურამის რაღაც. რავი. ყოველთვის ამის ჩხუბებზე ისეთი ნერვიულობა რაც ამის ჩხუბებზე მემართება, ალბათ რა ცხოვრებაში შეიძლება არც არასდროს არ გამიწია და რა ვიცი, წარმატებები მინდა უსულო კარიერაში ცხოვრებაში და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო, არის იდეალური პიროვნება, არის შრომის მოყარე, არის მეგობრული, კეთილი, განათლებული და რა ვიცი, კარგი რესპონდენტი ჩვენ საუბარს. არ მოწონს, არ მოწონს ახლა. მოკლედ, ძალიან კაი სასიზო ბიჭია, ჩვენი გურამი. ამდენი ხები ჩანამ გაგუბრაზებია გურამი. ოქტანი შევისვენოთ, აუცილებლად კიდე დანარჩენ სტუმრებსაც გავიცოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანია ჩვენთან დღეს სტუდიაში მოსული, ცოტა ხანი შევისვენოთ, რეკლამა მალე გაივლის, არ გადართოთ, დაგველოდეთ. ქრისტომარი აგძელებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას. დღეს არის სამშაბათი, სპორტზე ცნობა ჩვენი გადაცემა და საუბრობთ ბრძოლა წესების გარეშე. თუმცა რამდენადაც ვარკვევთ ნელ-ნელა გადაცემის მსვლელობის განმავლობაში, ის საშინელი წესებია დასაცავი. კი, ძალიან ბევრი წესი არის ჩვენ როგორც აღვნიშნეთ, წესებსაც არიცავ, იქ ანარქიაა, ასე რომ აი გარგვიდა. დარეკეთ
პირდაპირ ეთერის ნომრები ჩართულია, მითითებულია ეკრანებზე. თქვენი აზრი ჩვენთვის მნიშვნელოვანია, კრიტიკასაც ვღებულობთ, იმიტომ რომ ესენი არიან პროფესიონალები და გასცემენ ამომწურავ პასუხს, ლოგიკურ პასუხს, რაც მთავარია. მე გავთქვა საიდუმლოს ლელა რეკლამიზერს ცდილობდა წესების გარეშე ებრძოლა ჩემთან, მაგრამ ვერ გაიმარჯვა. თუ გაიმარჯვე? Думаешь, царь за думи? Ара, გამარჯვებას ბოლოს გამოვავლეთ, მაშინ გადაწევის ბოლოს. გურამი გამოვა, გამარჯვა. საჯი იყო გურამი და რას ისო და მე მაგინებდა მე რატო გამარჯვე. კარგით, ეხა დაბრუნდეთ იმ ადამიანებთან, რომლებმაც დღეს მოიცალეს იმისთვის, რომ მიეღოთ გადაცემაში მონაწილეობა, თუმცა ის, ვინც ვერ მოვიდა სტუდიაში, ახლა პირდაპირ ეთერშია გიორგი და მოდით დაუთმოთ მაყურებლებს. მაყურებელს მივესალმებით. ეთერში ხარ ბზანეთ. თუ შეიძლება ოდნავ ჩაუწიეთ. მე მიზურს ჩაუწიეთ თუ შეიძლება. ალო. დიახ, გისმენთ. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობათ. მე შეკითხავა ბატონ ლევანისთან და მეორე ბატონი მიოსებდა. ე ბატონო. აი, ლევანმა ახსენა, რომ კავკასიელების ერთგვარი კლუბია, შეხვდნენ სათანადო ფორმაში და მაინტერესებს ქართველების ხვედრედიტული რამდენია მათ შორის. და თუ არის ეს პიროვნები, რომლებსაც რაღაცას მე მიაწერ ქართული სახელი. და ბატონ იოსებთან მაინტერესებს, აი, რეგიტი ქართული მოქალაქე, რომელიც შეიძლება რეგიონში ცხოვრობდეს, გააჩნია ფიზიკური მონაცემები, შეიძლება რა სპორტული დასწრების კონდეს, როგორც შეიძლება მოხდეს იმ კლუბში, აი, MRT-ის კლუბში, MRT-ის ჯორდიაში. და შემდეგ იქიდან უკვე გასავალი ნახოს საზოგადოებას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. მადლობთ თქვენ ზარისთვის. ძალიან დროული კითხვა არის. ასოს გავცემ საფრანგეთში რაც შეეხება სტრასბურგში იყო ეს არც კოლმარში, კოლმარში მე სხვა კლუბი მაგ იქ სულ ერთი ქართველია ჩემთან და სტრასბურგში იყო ეს კავკასიური კლუბი. კავკასიური არის უბრალოდ იმდენი კავკასიელი იყო რომ შედეგში ხო და ეს კლუბი დაიხურა ზუსტად ამიტომაც რომ უმეტესწილად 25-ამდე ჩეჩენი იყო ყოფილი მეომრები. რაღაც და ეტყობა პატრონი წარმოშობით მაროკოელი არაბი, მაგრამ ფრანგი იყო, მაგაც ცოტა ის შეექნა რა უხერხულობა მაგათი ნახვი ზოგი წვერებში მორწმუნეები, მაგრამ კარგი ბიჭები სპორტსმენები და იმიტომ დაიხურა ეს კლუბი იქ. და ქართველი ყავდა ევროპაში დღესდღეობით ესეთი ვიზუალიც და ესეთი წარმოების ადამიანი მაინც იწევს გარკვეულ დაძაბულობას. კი, სოფლიო იცით როგორი საშიშროების ქვეშა ყველაზე შინია ასეთ წვერებიანი ხალხი რაღაც მუსულმანი ისლამური წარმოშობის იმის და თვითონაც მუსულმანია ის იგი წარმოშობით, მაგრამ მაგას ფრანგებთან არ უნდა ურთიერთობის და იფი იქრებენ რომ ეს რაღაცას აწყობა. ნუ იდოქში დაიხურა იქ იყო სულ სამი ქართველი მყავდა ერთ-ერთი წარმატებული რომელიც გერმანიაში იბრძვის არაერთგზის გამარჯვებულია საფრანგეთში უკვე საფრანგეთში არა ბრძოლაც ამიტომ მსგავსი ტურნირების არის საფრანგეთის ჩემპიონი რამდენიმეჯერ და იქ გერმანიაშიც პროფესიონალებში უკვე გახდა მეოთხე ტურნირი აქ მოგებული მაგას და მიდის ნელა იქ ბრძოლები და ის დაიხურა მაგრამ ის ბიჭი ისო ვარჯიშო ჩემთან კოლმარში ჩამოდის მე ვაკითხავ და ვაგზელებდა კოლმარშიც არის მაგრამ ქართველები უკვე არ აყვავს ერთადერთ ინტერნაციონალი ყველა ისა რა რატო არ ცხოვრობენ იმ ქალაქში იმ ქართველები? კოლმარში ცოტა, აი სტრასბურგში ბევრი იყო, მაგრამ ახალს კლუბი დაიხურა, მე ვერ შევძელი რომ ისე ამეგორებინა რომ ძალიან ბევრი ქართველი იყო. და კოლმარში არა, ძალიან ცოტა ოჯახია ქართველების, მითუმეტეს ვინც მე ამ სპორტს გაყვება და უფრო სხვადასხვა ჯიშის. რამდენი შვილი ყავთ? მე ორივე ბიჭია, ჩემი უმცროსი ბიჭი იყო უკვე რუსტავერზე რამოდენიმე, იმიტომ რომ 12 გზის ჩემპიონია. 12. ხო, იმიტომ რომ ყავდა კითხვა. ხო, ლევანი ქვია მაგასაც, ლევან ლაგელა უმცროსი არის თავისუფალ ჭიდაობაში 12 ღია ტურნირის 12 გზის გამარჯვებული საფრანგეთის. და მომა იმედოვნებ რომ ოლიმპიურ თამაშებამდე მივიყვან. სულ რამდენიმე წელი უნდა მოვითმინოთ და გვეყოლება ამ საფლიო ჩემპიონია. მე მგონი გარანტია ჩემი ძლია მოგწონდა. ბატონს ასე უბას ხეთქო. ხო, აქ შეკითხვა დასვა მაყურებელმა MRT-ს როგორ შეიძლება მოხვედრა. გურავი მოყვა თავისი ისტორია ჯერ არ ქონდა MRT ჯორჯიას ორგანიზაცია შექმნილი. უკრაინის ერთ-ერთი კლუბის სახელით გამოდიოდით. საბედნიეროდ ეხლა გურამი ასპარეზობს ამხელა მსოფლიო მასშტაბით და ტელევიზიები აშუქებენ მხოლოდ საქართველოს სახელით, რაც კიდევ ერთხელ მისასალმებელია. თვითონ ამ MRT-ში მოხვედრა ახლა ძალიან დიდი
მასა მსურველების მებრძოლები ბევრი არიან საქართველოში, კარგი პერსპექტიული ბიჭები მინახია ძალიან ბევრი პირადად, თვალყურს ვადევნებ და თავარი არის რა, თავარი არის დონე. ეხა იქ რო წავიყვანო მე მებრძოლები უბრალოდ ჩავიდეთ ქსენონ წამოვიდეთ, მე მგონი არ იქნება ლამაზი. ხო, აი იგივე Facebook-ზე ძალიან ადვილი საპოვნელი ვარ, იოსებ კობერიძის მოძებნით Facebook-ზე. გამომიგზავნით მონაცემებს, შევხედავ რა როგორ და მე ადგილზე გაერკვევა ყველაფერი რა. გასაგებია Facebook-ი ახსენეთ თქვენ და ანანო დავინახეთ რაღაცას კითხულობ და მოუსმინოთ თუ არის პოსტები. კი. სპორტი საკმაოდ უხეში სახეობაა და მაინტერესებსო თუ შეიძლება ადამიანს სიცოცხლისთვის საშიში ზიანი მიადგესო. ჩვენ პირველ ბლოკში აღნიშნეთ ერთი შემთხვევა იყო, როდესაც ადამიანი მოკვდა. მაგრამ ის ადამიანი ხო იყო სასიკვდილო, მაგრამ იმ ადამიანს ჰქონდა თავის ტვინის არ მახსოვს რა დაავადება იყო, დაავადება ჰქონდა და ხუთი ბავშვი ყავდა იმ ამერიკელს და რავი ფულის ისუნდოდა, მოიტყუა ამერიკაში ვერ გამოდიოდა. და აი ყველაფერის დაცვის შემდეგ ხო შეიძლება ეს რაღაც რომ მოხდეს, რომ დავიცოთ ყველაფერს. შეუძლებელია, იმიტომ რომ აღ სპეციალურად თუ არ გინდა ვინმე მოკლა, ეს შეიძლება კრეშშიც გააკეთო, კარატეშიც და ჭიდაობაში ხა თავი მოიჭრა მოედანზე და ეს რო თავი უფრო მეტია გარდაცვლილი ვიდრე ამ ჩვენ სახეობაში და ფეხბურთი აიგძალოს ამის გულისე, რომ ფეხბურთი მეოთხე თუ მეხუთე კაცია უკვე გარდაცვლილი. ისე გარდარბიან რო დარბიან და არასტორი არჩევის ბოლოს შეხვდება გულის დაავადებას, იმიტომ რომ არასტორი მეთოდით მიდის წამლების მიღება და ვარჯიში და ჩვენთან ანუ იგივე შემთხვევა იყო 90-იან წლებში და ისიც დარღვევით, იმიტომ რომ ადამიანმა მოიტყუილა და ყალბიცნობა გააკეთა ჯანმრთელობის და მეტი არ ყოფილა და დაანჩენი რაც გურამი მოყვა, ეხა რაღაც გაგეკაცრება, ეგ დალურჯება, ნუ ეგ ხვირის გატეხოთ. ქართველები თავის ისტორიის მანძილზე სულ მებრძოლები ვიყავით, ეს ახლა მეოცე 21 საუკუნეში რომ არ მიდის ვარჯიში, თორემ ყოველი გლეხი როცა თოხნი და გვერდზე ხმალაობა ჯრითი და რა სულ ვარჯიში იყო საბრძოლო ხელოვნება. ხო, ხვიდარდა ხელები გადიოდა. რატომ ხევანდელ ქართველებს რა უკვირთ, რომ ჩვენ ბრძოლაში ვართ, ეს რა უკვე ცუდი ტონია თუ რა არის? რა არის გასაგებია? გასაგებია. მე დიდი წვირი მქონდა და მე პატარა ვიზმე. თუ არის ინტერესი საქართველოს. ანუ მოთხოვნადი თუ არის ეს სპორტი, თუ არის ინტერესი ამ სპორტის მიმართ. ერთი პერიოდი ამბობდნენ რომ ბრძოლა წესების გარეშე უნდა გაიმართოს, რაღაცა დაანონსებაც იყო, გაიმართა რამდენიმე ჯერ. უცით რა შეასაქმე, ეხლა ძალიან რამდენიმე ორგანიზაცია ყოველას უნდა რომ რაღაცას წარმოადგენდეს. სურვილი ერთია, მაგრამ რეალურად რას წარმოადგენ, ხო? არის ეხლა ტარდება რაღაც ერთჯერადი შეჯიბრებები, რაღაც მრავალ ეტაპიანი შეჯიბრით ტარდება, მე რე მომართავენ, წაგვიყვანე ამ MR-ზე, ის თავარი ეგ არ არის, თავარი არის თუ ადამიანს პრეტენზია აქვს რომ პროფესიონალებში წარმატებას მიაღწიოს, აი როგორც გურამ ზარია. კაი, მაშინ როგორც აი გვარს არ დავასახელებ ვინ? ამისთვის საჭიროა დონის ამაღლება. დონის ამაღლება სჭირდება თავდაუზოგავი შრომა. ახლა ჩვენ ცოტა წინათაობის წარმომადგენლები ვართ და მაშინ ვიცით რეებიც გვა გავლილი იქ ჩამპრეული ფანჯრები და ასე შემდეგ, შუქი არ იყო და ვარჯიშს დავამთავრებდით, ვარჯიშს მე კიდევ რჩებოდი, თქვა ჩემ რაღაც ერთ ილეთს ვამუშავებდი, ეს მეორეს, ის მესამეს და დაუღალავი შრომა ჭირდება დონის აწევას. მარტო სურვილი არა საკმარისი, უნდა კონდეს დონე რომ მე ამ ადამიანს მოვკიდო ხელი და წავიყვანო და იქ მე გავზარდო უკვე მგზაზე და შედეგი რო ანახოს. და ახლა ჩავიყვან ამ შენიერი ბიჭები არიან, აი მოზარდები, რა ვიცი, აი ამაძია ყველაფერი გამოკიდებული რა. ეხლა დღეს რომ მოვკიდო ხელი წავიყვანო, ეხლა იქ ცემონ გამოუშვან საერთოდ დაანებებს ვარჯის თავს და აი სხვათა შორის აი რატი ძალიან მოწადებული არის და აი სამოყვარულოზე და სურველთა მასაზე და ეგეთ თემაზე მე მგონი ჩემზე უკეთესად რატი იტყვის. კი ბატონო, გაგვეცანი. მოგესალმებით პირიქში, რატი ჩაკვეტაზე. კი. ეს ბიჭები აქ ვინც არიან, ყველანი ვარჯიშობენ და ჯერჯერობით ისეთი პოპულარული არ არის საქართველოს ეს სპორტი. და რაღაცას შევცდილოთ, რომ რაღაცნაირად შევძინოთ და ნეზელა პოპულარობა გავხალოთ რა და მე მგონი ცუდი არ არის რა. საჭირო. თქვენ როდის დაიწყეთ ვარჯიში? მე 13 წლის ამ დაიწყე კრივზე ვარჯიში.
кайхан ვიყავი 21 წლამდე და მე დავანებე რაღაც ცხოვრებისეული პირობები ოჯახი რაღაც და მე ხან სამყაროლო დონეზე ვარ ჩვენ ჩემთვის ისე რომ ჯანმრთელობი ყორა ყოველდღე თქვენას იტყვით მიღწეულზე ჩვენ პორტრეტი ოღონდარში აქვთ იმიტომ რომ ვიბრაზდებო და წამოსულობა ანგვარი არ და დაიხო მისი წარმატების და ან მათი წარმატების მთავარი რეცეპტი რა შეიძლება ყოფილიყო ქართველობა албат генетика сули рас ყველაფერში დიანობა და გურავს რომ ზემას თქვა კრიშინმა როდესაც მოარტყა ისე ყველას ვინც გულ შემოტყვით ყველას მოარტყა იმან ისე იყო რა მეთქი მორჩა აღარიყო არაფერი უკვე რა მაგრამ გააღწელა და მე მოიგვიგდა და ძალიან გაიგე რა გადააწოდეთ მიკროფონით შეიძლება გაგვეცანეთ მოგესალმებით გოჩა ნეფალიძე ერთი კითხვა მაქვს გურამთან როდის გიხილავთ UFC-ში? როდის აპირებთ გადახვიდეთ მაგ ორგანიზაციაში? ამ კითხვას ბევრი მისმენს და ერთნამეს გეტყვით. UFC არ არის ის რაღაც მწვერვალი, რომელიც ჩვენ წარმოგვიდგენია. ეს არის ჩვეულებრივი ორგანიზაცია, როგორც არის M1, როგორც არის Strike Force და ასე შემდეგ. UFC-ში არ არის აუცილებელი გადახვიდე. შენ თავარია იმ ჩემპიონებს შეხვდე, ვინც იქ არის ჩემპიონი. Тоже рам ромер организация шикнет, მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. წერია. პრესტიჟის ამბავიც არ არის, გურამ. უბრალოდ რაში აიცით საქმე, UFC ჩემპიონს მოუგებ, სადაც მოუგებ პრაიდში თუ ძალიან ცნობილი ორგანიზაცია, ძალიან დარეკლამებულია, უაღრესად დარეკლამებულია. რახან ამერიკაშია, გონია თუ მაგალი. არა, არა, აქვს იმ სპორტსმენს, ვინც ამ ორგანიზაციაშია. მეტად დარეკლამებულია რა. მეტი რეკლამა. ამერიკის კონტინენტზე მეტად. თქო და ამას რეკლამა, ეხა რეკლამაზე წავა, ეხა ეს ადამიანი არ წავა. მე რეკლამა პასუხია. მაგარი ვარ. ბოლო-ბოლო ათქმევინე თავისუფლებით რომ ანუ მაგარი ვარ. აბა ბავშვებო გაგვეცანით და შესაძლებლობა რომ დაუსვათ თითოეულ სპორტის კითხვა. ბატონო? დათა ხუნაშვილი ესე იგი. მაინტერესებს, აი პროფესიონალები არიან აქ მოწეულები, გამოცდილი ხალხი, ჩემპიონები. მაინტერესებს რას ფიქრობენ იმაზე რომ საქართველოს ანუ რა არის აუცილებელი რომ განვითარდეს ეს სპორტი და ყურადღება მიექცეს და ასე შემდეგ. მე არაერთხელ ამიღნიშნია სხვადასხვა ინტერვიუებში, ჟურნალებში თუ ტელევიზიით. ჩემი აზრით, ცოტა სპორტული პროპაგანდა ამ კუთხით ცოტა სხვანაირად უნდა წარიმართებოდეს. ეხლა მეც ძალიან მიყვარს ფეხბურთი, ძალიან მიყვარს, აი განვიცადე ნახევარფინალში რაც მოუვიდათ ბიჭებს ფეხბურთელებს, ბარსელონაც მიყვარს და რა ვიცი, მოკლედ კალათბურთიც მიყვარს და ყველაფერი რა, ძალიან მიყვარს, მაგრამ სახელმწიფო პროგრამა არ არის, ამის პროპაგანდა მიდის აი ძირითადად სათამაშო სახეობების და ეს აუცილებლად M1-ზე არა საუბარი, კრივია, ჭიდაობა, სამბოა, რაღაც 1000 თავისუფალი ჭიდაობა და ასე შემდეგ, კარატე იგივე, ეს ჩვენ სისხლში გვაქვს ქართველებს რა ორთაბძოლები ანუ რა ეს გვაქვს სისხლში ჩვენ რა ეს გენებში გვაქვს რა ჩვენ ძალიან ბევრი სპორტსმენი გვინახავს რომელიც დადიოდა ჭიდაობაზე კრივზე ასე შემდეგ და ნუ იქაც მოსინჯა ძალები თავისი იქაც თავისი ბედი მოსინჯა მაგრამ რაღაცა ვერ გამოუვიდა აი ესეთი ადამიანები შეიკრიბნენ შემდეგ ანუ თუ ანუ ყველა სპორტი ერთად არის განვითარებულიც და გაერთიანებულიც აი ამ სპორტის სახეობაში რომელსაც ვქვია ბრძოლა ბრძოლა წესების გარეშე და ვერ გავიგე რაღაცა ნაყარ უყარი ხალხი ეგრე გამოკიმა აბა ეგრე არა როცა ხო ესეა შენ არ გაგვიხსენი არ უნდა უნივერსალური მოძოლე რომელი თავი ყველა მე ეგ ინტერპრეტაცია უკეთ კარგიჭერს უნივერსალური მებრძოლები აი ესე შეიძლება და იმიტომ რომ მოჭიდავე მარტო მოჭიდავეა ბოქსიორი მარტო ბოქსიორია კარატის მაგრამ ვინც ცოტა სხვანაირად ჩამოაყალიბა ეხლა მთლად ეს არ არის მაგრამ რას ვიძახით ზი აქ ერთი სახეობაში ბევრი სპორტია როგორც ლევანი აღნიშნა ჭიდაობა ძალკე ესენი ყველაფერი და აქედან აღებული აი სამიანზე ყველაფერი რო იცი უკვე ხუთიანზე გამოგდი ჩუბი აი ეს ჩხური ხო მარტო ვიძახით აი შეიძლება ბოქსის ჩემპიონი არ იყო ან ჭიდაობის ჩემპიონი ან კარატეს ან რაღაცის შეიძლება იყოს ისიც არა გამორიცხული ერთ დროს რაღაცა ჩემპიონი იყავი და გადმოხვედი. მაგრამ შეიძლება აი ამ თვითონ სახეობაში არიყო ჩვენ, მაგრამ სა როგორც გურამი თქვა, სამიანზე იცოდი, მაგრამ მე შედეგში კარგი მებრძოლი ხარ აქ, იმიტომ რომ იმ სხვა სახეობას ჯობნი. ეს გამოდის რომ თუ მუსიკა კოსი ხარ და კარგად იცი კლასიკა, უკრავ კიდევ ამდენ როკი
ჯაზი. რეალი გამოდის ბოლოს. შემდეგ კარგად გამოგივა ფიუჟენი. აი ეს აი ეს აი ეს ცოტა ისეთ შედარება, მაგრამ კარგით, მოდით გადავცეთ სიტყვა ბიჭებს, თან მაყურებელს შევახსენოთ, რომ ტელეფონი ჩართულია, ელოდება თქვენს ზარებს პირდაპირ ეთერ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, გამოთქვათ თქვენი აზრი, დასვათ კითხვები. ცხადია, გავეცნოთ, მოდი დანარჩენ. გამარჯობა. მოგესალმებით. გვარია ბექა კოპალიანი. თქვენთან მაქვს ერთი შეკითხვა, ნუ რა უნდა გავაკეთო ჩვენ იმისთვის, რომ ვიყოთ ამ სპორტში წარმატებული? მე წვარი და უციად. ხასიათი. აი ხასიათი თუ გაქვს, ყველაფერს მიახსენა. როგორი? შემტევი, უკან დამხევი არ უნდა იყო. აი ამ კითხვასთან აი იმორულ მაგალითს მოიყვა. კი ბატონო. ჩემი ძმარი ლევან გუგენიშვილი თუ ცოტა ხნის წინ დაბრუნდა ამერიკის სწავლებიდან. შერაგებძალების ოფიცერია და იქ იყვნენ არაბებიც, ამასთან ერთად რო სწავლობდნენ კლასში და 7-8 არაბი იყო რა. ისეთი საწყლები იყვნენ იმაში რო წერია ისტორიულ წიგნებში. ერთი ქართველი 15 არაბს გლავდა. ამათო ხონები დააგავო ხმლებიო ყველას და მე სკამი მომწო დავხოთავ ჩემოთ. აი ესე სიტუაცია აი. ანა ძალიან დაკუნთული პროს დაროებითი, მაგრამ ხასიათია თავარია. აი ხასიათი. ბრძოლი ხასიათი. აი ცოტა ჩვენ ქართველები ცოტა აი ბოდიში და ქრისტიანები ვართ. აი ეს თუ ხარ ხო? მაშინ მიხვალ ბოლომდე რა. აი ცოტა გამბედაობა უნდა, გამბედულობა უნდა, უნდა დარწმუნებული და გამბრდგუნი შუაზე. აი მაშინ გამბრდგუნი. თუ არა და შენ გამბრდგუნი. უნდა გიყვარდეს რა. აი თუ არ გიყვარს აი ეს სახეობა თვითონ მაგრა უნდა აი რო უყურებ ხო ფეგურცი აი არიან ვინც გულშემატკივრო უყურ ხო უყარდ გიждდება. აი ეგე დონეზე თუ გიყვარს და შენს გინდა გახდე ჩა აი სურვილი უნდა გქონდეს რომ ჩემპიონი გახდე. თუ არ გაქვს სურვილი, ერთბრძოლასაც ვერ მოიგე, აი ცე თუ წავაკი, აი დავარტყამ და გავალ რა მოხდა. ასე არ უნდა იყოს. სურვილი ზედმეტი სურვილი არ ვარია, იმიტომ რომ ვაიმე თუ წავაგე რა მოხდება, არა. წაგება, მოგება, ისეთი რაღაცა არის. წაგება შენ გასწავლის, მოგება ვერ გასწავლის. მოგება შენ პოსტა სახელს გადადო. თუ გინდა რომ შენ ისწავლო, ხო? აი გარა იმას გეუნა უნდა წაგაგო, მაგრამ აი წაგებითაც შენ ბევრს პლუს მიიღებ შენ თავზე ვიდრე მოგები. წაგების დროს აანალიზებ შენ რა შეგთომოდა. მოგების დროსაც უშვებ შენ თომას, მაგრამ ის აღარ გახსოვს მე. გიორგი სასაცაც მოვისმენთ და მოგვიანებით, თუმცა მანამდე გვაქვს ისე. მაყურებელი, პირდაპირ ეთერში მივესალმებით. მოგესალმებით, გამარჯობა. ეთერში რა მაინტერესებს ის აი საჩემი ძმა მიიღო აი ამერთის განათლება მაგალითად რომელიმე თქვენგან თუ ასწავლის ამ ანუ მასწავლებლად და ტრენერად მომუშაობს და საჩემი ძმა რო ეწიო და მიიღო განათლება. მადლობთ ძალიან. ახალგაზრდა თაობა, სად უნდა მივიღო? საფრანგეთში მიგზანდი. ჩემთან თუ ჩამოვა საფრანგეთში. საქართველოს ტერიტორიაზე. საქართველოს ტერიტორიაზე ჯერჯერობით ვერ ვავარჯიშე, მეტყვი იქ ცხოვრობ ამჟამად და იქავარ და იქ ვინც მოდის ყველაზე ისეული. მოყვარულები რეკავენ და უნდათ რომ მოვიდნენ და ეს ბოშები სადაც დადიან და აი მაგალითად მამათ აქვთ კლუბი გდანში 100 რომელიღაც მუხიანში. არის ბევრი კლუბები. მოდით კითხოთ თვითონ ამ ბავშვებს, სადად იხართ თქვენ გაგვეცანით? გამარჯობათ, მე ვარ ატიტუდოა, ჩვენ დავდივართ მუხიანში 175 სკოლაში, ჩვენ კლუბს ქვია გურიანი. და ვინ ხმარჯიშობს ამ კლუბს? ჩვენი ტრენერი, აი ორი ტრენერი ყავს, გოჩა ნეფარიძე და რატი. აგერ ადამიანები. უკაცრავად მიკროფონი თუ შეიძლება გადავაწოდოთ. ჩვენ გოგი სკოლა კლუბი გურიანი. ეს კლუბი სადღაც 7-8 წელი ჩამოყალიბდა, მაგრამ ჯერ არ ყავდა ბიჭები, ჯერ ჩვენ ვავარჯიშებით რამდენიმე კაცი. ჩვენი ხელმძღვანელი არის ირაკლი ნარმანია და წელს დავიწყეთ ამ საქმეში უკვე ავიყვანეთ მოსწავლეები ბიჭები. ორი კლუბი გვაქვს უკვე, ანუ ორი სექცია არის, ერთი არის მუხიანში ვავარჯიშებთ, არის მეორე სექცია საბურთალოზეა. ვაჟებს შავლაძე ირაკლი ნარმანია ასწავლის იქ. და ეს ბიჭები ჩემთან ვარჯიშობენ მუხიანში. ანუ თუ ძალიან გვინდა, მე მგონი არის საშუალება რომ სადღაც მივიდეთ და მუხიანში არის. ეხლა თვითონ მე და გურამი პირადად აქ არ ვავარჯიშებთ, არავის, იმიტომ რომ შემოვლაზე ვარ, შემორბენითა ვართ რა, სულ ეხლა დასკვნით ეტაპი უნდა გავიაროთ ვარჯიშების, იქ გავფრინდებით მე ამერიკაში გძოლობ. როდის მემგზავრებით? სადღაც ერთორ კვირაში გავემგზავრებით ევროპაში და მე პეტერბურგში აქვს ამას ბრძოლა, მე მაგ ბრძოლის მე ერთი ბისთან აი გურამის მომავალი მოწინააღმდეგე გაიყვება ხვალე. ой хвале ан дела шерчо хвале ара товари претенденти გამოვლინდება ხვალე შეგიძლიათ ნახოთ ანახებენ
ამერიკელი და რუსი ხვდებიან ერთმანეთს. ამერიკელი გახალი. შენ ისეთი ბედიკა რუსი შეგხვდება ისევ გურამ. შეხვდება. ამოთ ორივე სპორტსმენის მონაცემები იცით. რომლისკენ პროიხრებით, რომ მოიგებს? მნიშვნელო არ აქვს. მაგაზე თუ იგივე. სულ არა, უფრო რომელს აქვს შანსი გამარჯვების. ყველას თავისი აზრი აქვს ახლა. ისეთი საბერნ ისეთი მოწინააღმდეგეები არიან, რომ ვერ გაიგებთ წინასწარ. რეკაიგებ მაგრამ ორივეს ამ ძალთა ბალანსი შედარებით ისე ორივე ძლიერი ჩემი პროგნოზია მაგალითად მე მგონია რომ ამერიკა ორივე ძლიერია ორივე ძლიერია როგორ დონეზე არის თვითონ ალბათ ვერ იტყვის რამდენად პრიორიტეტი აქვს და რაში ექნება გურამს მათთან შედარებით აი ამ ორი მთავარი პრეტენდენტიდან რომელთა შორის გამარჯვებული ხვალ გამოვლინდება პრეტენდენტი ნომერი პირველი ჩემპიონთან შესახვედრად ერთ-ერთი უკვე გურამის დამარცხებული ყავს ამერიკელი მებრძოლია საკუთარი მიხარდა. ხო, მეორე დაღესტნელია რუსეთის მოქალაქე. ახალგაზრდა ბიჭია, გურამის ტოლია. კარგი პერსპექტიული, კარგი მებრძოლია, მე ძალიან მომწონს. არა, ესეთია, მაინც კავკასიელია და აი გურამი რაზეც საუბრობდა რომ აი მეყო, ეს აქვს რა, ცოტა ეს დავენარი მე მაინც. ნამდვილად. უბრალოდ ჩემნაირი მაინც. დაეცა. ჩემი პროგნოზი. მე მაგამ ბოგში მაწყობს. ჩემი პროგნოზი არის რომ მე მგონია რომ ის ამერიკელი მოიგებს, ეგრე მგონია. მეორე ჯერაც დაამატა. სინოდვილეში კიდე ჩვენ გვირჩევნია რომ დაგესტნელმა მოიგოს, რომ ახალი მოწინააღმდეგე შეხვდა, ის უკვე დანცე მიყავს ახლა დაავადგინე. თითფერობნებაასო ერთ-ერთი ეს ცენა ალბათ. მოკლედ აღმართავს თუ არა მეორე ჯერ და გამოიყენებს თუ არა თავის ძალას გურამი ამას ჩვენ გავიგებთ ხვალ მაგრამ რამდენიმე წუთში ჩვენ ასევე მოვისმენთ უამრავ შეკითხვებს იმ ადამიანებისგან რომლებიც არიან მომავალი სპორტსმენები ამ სპორტის სახეობაში დაგველოდეთ ვაგრძელებ პირდაპირ ეთერში თქვენთვის მუშაობას თქვენ უყურებთ დღის სტუმარს და მესამე ბლოკის დასაწყისია ახლა და ვინც ახლა შემოგვერთდა უბრალოდ ნოკაუტში არა უბრალოდ ბრძოლა წესების გარეშე ყველაზე მთავარი ის არის რომ აქ რაც ხდება რეკლამის დროს აი ეს რომ ნახოს მაყურებელმა ეს არის ნამდვილად შოუ მაგრამ პროფესიონალი ადამიანი არასდროს არ თანხმდება რომ პირდაპირ ეთერში განახოს რამე ილეთი ან დადგეს და ეს ყო ბრძოლა განასახიეროს, იმიტომ რომ ეს არ არის შოუ, ეს ნამდვილი ბრძოლაა და ჩვენ ყავს ნამდვილი ჩემპიონები, ქართველი ჩემპიონები დღეს სტუდიაში. ეს ადამიანი, რომელიც ჩვენ გვიმშვენებს ასევე სტუდიას, იმდენი ენერგია გაქვს, ენერგიის დაგროვების რამე ახალი რეცეპტი ხომ არ გამოიგონე? აი თქვენთან ვარჯიში როგორ ხდება, რა განსხვავებაა და რაში იყენებს მაგალითად ამ ვარჯიშებს იგივე ბრძოლა წესების გარეშე სპორტსმენი. Ну, წინ იმაზე აღნიშნეს, რომ ბრძოლა წესების გარეშე სხვადასხვა სპორტისგან შედგება. სხვადასხვა სპორტზე დადიან, შემდეგ ბოლოს ერთი კარგი გამოსდით. ნება საინტერესო. ეს ძალოსნობა მე თვითონ ძალოსანი ვარ და აქედან გამომდინარე ამ ბრძოლა წესების გარეშე იგივე ძალა თუ არა გაქვს. ბერანდელი ჩუბებს ხომ რა თქმა უნდა ერთ-ერთი სპორტი, ერთ-ერთი ნაწილია ამ ბრძოლა წესების გარეშე ეს ძალა. აქედან გამომდინარე მოხდი ამთა. კეთილი. ბატონ ლევან, კადრები, რომელიც ახლა გადის პარალელურად ჩვენს ეთერში, თქვენი თუ შეგიძლიათ რომ გააკეთოთ ამაზე კომენტარი. ეს არის ცნობილი მებრძოლი ფიოდორ ემელიანენკო, ერთ-ერთი წარმატებული რომელიც ზემოდან არის, ქვემოთ არის კოსაკა, ეს არის იაპონიაში ძალიან ცნობილი მებრძოლი იყო თავის დროზე და ეს არის ფიოდორს რო შეხვდა, მას აქ უკვე ერთხელ ფიოდორთან მოგება მოუგო ფიოდორს, მაგრამ შემთხვევით ტრავმა მიაყენა, ჰქონდა გახეთქილი შუბლი და ექიმმა არ მიცა ფიოდორს გაგზელების უფლება. და მეორე ბრძოლაზე ფიოდორმა მოუგო უკვე თავისუფლად, იმიტომ რომ ის არ არის ფიოდორის დონის, მაგრამ პირველი ბრძოლა შემთხვევით მოუგო.
აი ტრავმის გამო. აი თვითონ სტაჯის ფუნქცია ახლა წესებზე გადავიდეთ. სტაჯის ფუნქცია არის, როდესაც ანტკივნეული ელეთიკეთდება მაგალითად, შეიძლება მოხდეს ხელის გადატეხვა. მეორე მებრძოლი ხელს არ არტყამს, იმიტომ რომ ნუ უნდა რომ მოიგოს, მაგრამ ვერ აცნობიერებს, რომ შეიძლება მოატეხო ხელი, საჯმა უნდა გააჩერო ბრძოლა. ან როდესაც ხელს დაარტყამს მებრძოლი, იმ წამშივე რეაქცია უნდა იყოს გაჩერების, იმიტომ რომ ან შეიძლება იგუდება, ან ხელი იქნება რაღაცა და თუ დრო გაიწელა, შეიძლება ლეტალურად არა, მაგრამ ცუდად დამთავრდეს და ამიტომ საჯმა უნდა გააჩეროს ნოკაუტის შემთხვევაშიც და აი ეს ამის ყურადღებაში უნდა იყოს. მე მქონდა ერთი ბოდიში ერთი შემთხვევა საქართველოში, როდესაც დაიწყო ბრძოლა პირველი ეტაპი 98 წელს, ერთ-ერთი მებრძოლი იყო ასეთი ქართველი ბიჭი ჩემი მეგობარი მე შემდეგში მოგუდვის ილეთი გაუკეთე და საჯი იყო ბოქსიორი, ჩვენი საჯი, ეს ახალი დაწყებული იყო ბრძოლა წესების გარეშე, ვერ მიხვდა რომ გაიგუდა. მე მეკავა ხელით, ეს ვიდეო არსებობს YouTube-შიც, რა შეიძლება ნახოს. ანდრო მეორე სპორტსმენები გუდავს ვერ აკონტროლებს, რომ ის შეგოსწრაფებს. არ მოძრაოს, მაგრამ მე ხო არ ვკითხავ, როგორ ახარ, იცი, ახტება და დაგარტყავს, ხო? ჩემი ფუნქცია არის. ხო და საჯი საჯი უნდა ნახოს, საჯი უნდა ეკითხებოდეს, საჯი რახანს ბოქსიორი იყო. ვერ მიხვდა რომ შეიძლება მოგუდვითაც კაცი გაიტიშ, მარტო ნოკაუტი არ არის გასატიში, არის მოგუდვაც და რომ ვერ მიხვდა უყურებ საჯ მე ვგუდავ, არ ვეშვები რა, რომ ფიქრობ ახლა. თამაშველე უბრალოდ. ის სულ 40 წამი. ბევრი ხანი კი არა, მაგრამ 40 წამი მოგუდულ მდგომარეობაში ბევრია, მაგრამ ჩვენ ვფიქრობ ითმენს ალბათ. ესმის და მე საჯი როგორ იმავა. შემდეგში რომ გააშვებინა ხელი, ტოქში კი ნახა მოკვდა ეს ბიჭი რა. მე მოასულიერეს რა. თქვენ რამდენიც არ გაუშვებთ? 40 წამი მე. თქვენ რამდენიც არ გაუშვებთ? აა, მე შეიძლება კიდე წუთ ნახევარია, მე მიხვდებოდი ბოლოს, აა ბოლო, იმიტომ რომ რა ის ბოქს აქვს. მე მგონი გვიანი იქნებოდა. გუდაო იყოდა. ხო, აბა, ახა ზოგი მებრძოლი არის დიდხანძლებს, ზოგი ნაკ, ზოგი ხო წამსაც ვერ გაგიძლებს, ეგრევე კი ტრავს. ვერ დაარტყა ხელი რო არ განიშნა. ვერ რო გაითიშა უკვე ვერა. იქ არის მომენტი პროფესიონალ ხდება რო იგუდება და არტყავს რა. ის ვერ მიხვდა და გაიპარა. ბატონსაცო ძალიან მოკლედ თქვენ გინდოდათ დაგემატებინა. საჯობაზე მინდოდა და ამათო. და ბავშვები გველოდებიან და ვერ გავშობ. ბატონ ერთი მომენტი ახლა ლევანი მორიდებული ბიჭია ეგეც. აღარ აღნიშნა ლევანი ერთ-ერთი პირველი ბრძოლა ლევანის და ფიოდორსას თვითონ ერთმანეთში კონდათ. ფიოდორ ემელიანენკო ამ ბოლო წლებამდე დაუმარცხებელი 30-ზე მეტი ბრძოლა დაუმარცხებლად განლომანდა პირველ ეტაპზე ლევანი შეხვდა მას და აი ზუსტად ესეთი თემა საჯობაზე ლევანის შეეძლო ფიოდორ ემელიანენკოს დამარცხება. აი მოყვა თვითონ როგორ გუდავდა ხალხს და ასე შემდეგ და ვიდეოც არსებობს ეს დევს ინტერნეტში. მოექცა ლევანი კარგ პოზიციაზე, გუდავდა ფიოდორს. მოკლედ მომთავრებული იყო საქმე და საჯმა რატომღაც გააჩერა, იქ რაღაცა გაუსწორა და მოკლედ გააშველა ესენი რა და ესე ვთქვათ გააფუჭა მთელი ბძოლა რა. ისეთი იყო რუსთანმე. ხო, გააფუჭა მთელი ბძოლა რა და საჯს საერთოდ საუკეთესო საჯი არის ის, ვინც შეუმჩნეველია რა. რო არ ეთმობა რომ საჯი არსებობს რა, მორჩა. აი ისე უნდა დაიცვა წესები და ბძოლა არ უნდა გააფუჭა. საჯმა არ უნდა შეაწუხოს აკუპლიკა. ხო, იყოს კიდე წითელი ბარათი მომიწა. ნუ იმსაც მიზეზი ქონდა, ეს იყო პრიბალტიკიდან და იმ დროს ფედორის მენეჯერი შეპირდა და ის თვითონ წვნელი რომ პრიბალტიკაში აუწყობდნენ ბძოლა წესების გარეშე სისტემას და ჩავიდოდნენ მასშტაბლებები ყველაფერი და იმათ ქონდათ ის იყო საქართველოს რუსეთის ბძოლა იყო და მეხუთე ბძოლა იყო ჩემი, მე რომ მომეგო უგებდით. ჩემს მერე სამწუხარო ყველამ წააგო. და 5-4 დავმარცხდით და აი იმ საჯ რო არ გაეფუჭებინა ბრძოლა, ჩვენ სასარგებლოდ იქნებოდა აი ფიოდორის ქალაქში, ფიოდორი ბრძოლა ცოტა წაგება რუსებისთვის. ნუ იტოქში აწუკებიანია ვალა. ჰა? ისეკნეს თქო რა. ხო, ნუ არა ის უნდა ითქვას ძალიან ძლიერი სპორტსმენია და უმაღლესი, მაგრამ მე მქონდა შანსი, რეალური შანსი, რომელიც წამართვეს რა. პიროვნება ისე და ძლიერი, მაგას ჯერ ისედაც არ ჭირდებოდა და ხმარა ერთი შანსი ჩამივარდა და ისიც საჭმა ჩამომხსნა. არის ვიდეოს ნახვა შეიძლება YouTube-ში, უკვე მილიონზე მეტ მაყურებელს აკნარახია ბრძოლა. ძალიან სერიოზული ბრძოლა იყო.
ბიჭებო, მოდით აქტიურად მიკროფონი გადაეცეთ ერთმანეთს, გაგვეცანეთ. მოგესალმებით ბაქრაძე ვახტანგი. ერთი კითხვა მაქვს ბატონ გურამთან. ბატონ გურამ, თქვენ თქვით, რომ ბრძოლა წესების გარეშე შედგება რამოდენიმე სპორტისაგან და თქვენ თუ გამოარჩევდით რომელიმე ერთს, რომელი არის თქვენთვის ყველაზე ახლო? კაი, ყველაზე ახლო, როგორც თავიდან საუბრის დაწყებიდან აღვიშნეს, არის ჭიდაობა. მე ბავშვობაში ჭიდაობაში დავდიოდი და ჭიდაობაზე დავდიოდი და ეს არის ჩემი, ასე ვთქვათ, ძირი, სპორტული ძირი. არა, მნიშვნელობა შენ რა სპორტზე დადიხარ. თავარია მიყვე იმ სპორტს, რაც შენ გინდა და რაც შენ გიყვარს. თავარი არის სურვილი და მონდომება, რომ რაღაცას მიაღწიო. იმას არა მნიშვნელობა, რომელი სპორტიდან დაიწყო. თუმცაღა მე მაინც უპირატესობას ჭიდაობას ვანიჭებ, იმიტომ რომ ალბათ, იმიტომ რომ მე თვითონ მოჭიდა ვიყავ. კეთილი, გადაარჩა. ეს ბატონი ვარ 25. 25-ის ბატონი გურა. ბატონი გურა მე ვარ 25 წელს. ერთი წელი ჩემზე პატარა. დაყარელი ვიდეო. მათე ბაჩუაშვილი. ბატონ ლევანთან მაქვს ერთი კითხვა. ფიდორთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ, როდესაც მასახვდით რა ემოციები დაგეუფლათ, როდესაც ასეთი ბრძოლის შედეგ, როდესაც ასეთ ფიდორი ინტერესი არ იყო ისეთ ცნობილი ახალ. თუმცა ფიზიკურად უფრო დიდი იყო მეტი დაკაჩავებული მეტი. აგრამ როცა შევხვდი მე იმიტომ შემახვედრას ფედერს მე ვიყავი საქართველოს ნაკრებიდან ერთადერთი პროფესიონალებში ევროპაში ევროპის ჩემპიონი და მათი ფიქრეს რომ მაგათ უნდათ ვინმე აი ბოების პრალში გამარჯვებული ზე ხო რა თორე თვითონ ჩვენთან იყო ტიტულოვანი სპორტსმენი ჩემი წვრთნელები იყო აზატყე შალაშვილი ამირან ბიწაძე ტიტულოვანი მსოფლიო იაპონიაში ჩემპიონები მაგრამ რატომღაც ვოლკხანმა ვინც იყო მისი წვრთნელი გადაწყვიტა რომ ჩვენი დოსიე რო გავაგზავნა და აი ამას უნდა მოუგოს რა ფიოდორმა და შეხვდა და მე საჯის დაეხმარა და იდოქში მომიგო რა და მაგრამ ფიოდორი ძალიან კარგი პიროვნება ბრძოლის შემდეგ მოვიდა მე არ გასკავედი გამოსაცდოვას გავაგზავნე ბრძოლების ყურება მოვიდა გადამეხვია მაგოცა და მეტყვა დიდი მადლობა ასე შეათად იქცევიან ბევრი მებრძოლე სულ არა ინტერესებს ვინ ხარ მოგიგო წავი და ფიოდორი ფოტაჟორის მსგავსი სიტუაცია გურამისთან დაკავშირებითაც არის. აი ეს უნდა მეკითხა, როგორ მოიქცა ის რუსი ჩინოვნიკი თურქო ოფიცერი როგორ მოიქცა ბოლოს? თვითონ ახლა განიცდიდა და ახლა რინგზეც ჩანს რომ აი მე და ტირო და მაგრამ ფიოდო მეგობარი იყო მისი და იმე ფიოდო ეგ მოამზადა მაგზოლისთვის თვით ფიოდორ ემენი ფიოდორმა მოამზადა ეს ფიო ლეგენდა აი როგორც ტაისონი ხო იცი და ეგრე არის ფიოდორი რა და მთელი პროპაგანდა მიდიოდა თავიანთ ტელეარხებზე რომ აი ეს ბიჭი მამაგარია და ახლა გურამას მოუგებს და ნუ მოგეთ პროპაგანდა მიდის და თვით ფიოდორ ემელიანენკო გამოდის ბრძოლის წინ აი რამდენიმე წუთით ადრე და რაც რაღაც მაგარი სიტყვები წარმოთქვა და ფსიქოლოგიური მომენტი რა თქმა უნდა და ეს მაქსიმი ჩემი მეგობარია თავის სპარინგ პარტნიორია თავის მოსწავლე არის და მოგეთ მოიგებს და ანგრევს იქაურობას რა და გურამი როგორც ნახეთ პირველი რაუნდში მშვენივრად მოუგვარა ყველაფერი და შემდეგ ამ მოაპობა და ერთი მომენტი იყო ახლა მე ფედორს ვიცნობ რა და რო გავედით იქიდან რა ჩავარ უბრალოდ მართლა ვერ დავინახე ადამიანი თორე განა ნიშნის მოგებით კი არა აი ჩემი ამა შენიანს მოუგო მართლა ვერ დავინახე რა და ახლა რამდენი რუსი გავლახია გურამის ერთხელ არ მოულოცია ფიოდორს და ეხა მაინც და მაინც თავის ნავარჯიშები მოსწავლე და თავის ძმაკაცი რო გალახა რო ჩავარე ხელით გამაჩე რა მე უბრალოდ მართლა ვერ შეამჩნია ადგა მომილოცა იქ ცნობილი ისენი ყვენ მოკრივები ვაციები მოგვილოცეს უყელო და ძალიან ესეთი ვაშკაცური ჟესტი ყოველას დასანახავად რა და ნუ ეს მეტყველებს რომ ძალიან ღირსეული ადამიანი არის რა გურამი მომიღო ჩემი წაგება ფედორის მოწაფი რო გავა ვალი დაიგო ვალი და რო უყურე პირველად მეთქი საღო ბავშვებო არ დარჩეთ უყურადღებოთ გადააწოდეთ მაგრამ მე ვარ ბაჩულონდარიძე და მაინტერესებს ყველაზე ღირსეული მოწინააღმდეგე გივისთან გაგიჭირდათ ყველაზე მეტად ბრძოლა ღირსეული მოწინააღმდეგე ესე ვერ ვიტყვი ყველა ღირსეულია ვინც რინგზე გამოდის და გამიჭირდა ერთხელ იყო უკრაინის ფინალი იყო. ორი რაუნდი ვიჩხუბეთ და ორი რაუნდის შემდეგ უკვე დანებდა, იმიტომ რომ ვეღაც ისიდგა ფეხზე და ვეღაც მევიდა ისე. იმან პირველმა თქვა აღარ მინდა.
Ხო, მაგრამ აი ხო თანამედროვე. მაში რომაელების დროს რომელი არხი გადმოცემა? ისი რაიური. რეალტი იქნებოდა ასე. ბიზ რომა. ბიზ რომა. გისმენთ? ესე იგი, კითხვა მაქვს ჩემპიონებთან, სტუმრებთან, ანუ თუ აქვთ რაიმე მომავალში გეგმები საქართველოსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენთვის სპორტმენებისთვის მაინც დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ მსოფლიოს ჩემპიონები აღზრდიან თაობებს. ანუ მიიღწევენ წარმატებებს, ანუ თუ გაქვთ რაიმე გეგმა მომავალში. სხვა გადაცემაში მგონია თავი, აუდიტორულ გადაცემაში. კონკრეტულად უფრო განვითარება, ანუ თქვენ ჩაერთვით უფრო მეტად მომავალში და ასე. Ну, აქ ჩვენ ადრე არაერთხელ გაგვივსია სპორტის სასახლე. ბევრი ღონისძიება ჩაგვიტარებია M1-ის ეგიდით. არ არის გამორიცხული, ჩავატაროთ გურამის ბრძოლა, რა თქმა უნდა, საჩემპიონო ბრძოლა, მაგრამ ეს მარტივი გადასაწყვეტი არ არის, რომ აი მე მინდა რომ გურამის ბრძოლა თბილისში ჩატარდეს. Ну, ახლა ეს ჩვენი ხელმძღვანელობა, სოფიო ვინცა, გეგმის მიხედვით შეიძლება ლას-ვეგასში კონდეს ამას შემდეგი ბრძოლა, ან რა ვიცი მე, ევროპაში ან პეტერბურგში ან სადმე. ეს უნდა შეუთანხმო და ძალიან დიდ სამუშაოსთან არის დაკავშირებული რა და მარტო ჩვენს სურვილზე არ არის. დამოკიდებული რომ გურამი საჩემპიონო ბრძოლა სპორტის სასახლეში ჩაატაროს. რა თქმა უნდა, იქ ერთი ორ სხვა ქართველსაც ჩართავთ რინგზე საბრძოლოდ, მაგრამ გეგმაში არის, მაგრამ ძალიან ძნელი გასახორციელებელია მარტო ჩემი ძალებით და მარტო ჩვენი სურვილით ამას ვერ გავაკეთებთ. სპორტის სასახლის წინ ვარსკვლავები იხსნება სპორტსმენების. ვარსკვლავები არის აი რომ დაარტყავ ყუბაში და დაფრინავ. შეიძლება ძალიან ლოგიკური იქნება სპორტის სასახლის წინ გაიხსნას ქართველი ჩემპიონები ვარსკვლავები. რატომაც არა? პირველი გურამ გეგი. ხო და ჯერ შემოგვიწევს ვარსკვლავები. მე რა თქმა უნდა რა ვარსკვლავი მე ვარ. დაიწყო. არა, არა, არ დავიწყე. მე არაფერი ვარსკვლავი არა ვარ. ვარსკვლავები არიან ლევანთ ედიაშვილი, ლუკა გურდანიძე, სოფიო ჩემპიონი რო ხარ, ეგ არ არის ვარსკვლავა? სოფიო ჩემპიონი მე რო ვარ. ისინი კიდე არიან 8-გზის, 9-გზის. Ну, ეხლა შენ 25 წელს. იმათან შედარებით. მე რო გავხდები მე ხო მაგრამ. მე ვლაპარაკობ. ვინმეს ხომ არ გნებავთ რომ დაამატოთ? კითხვა არ მაქვს, მაგრამ რაღაც. თქვენ გაქვთ რამე სურვილი გამოთქვათ ამ სპორტის? მე მიკროფონი გადავა. ვაჟა სურვილი აქვს რომ უკრიდან მეეპაროს და და. სურვილი ქონდა იმ ადამიანსაც და შენ. რატო ეპაროთ უკრიდან? ეხლა ერთი რამ აინტერესებს, ამ ჩხუბზე 21 ივნისს რო აქვს? აი რა წარმოდგენა აქვს, აი მითხრას ძალიან მაგად მაინტერესებს. თვითონ ხო ფიქრობს მარტო? აშბურთოვანებული ვარ. აშბურთოვანებული. რა წარმოდგენა რა ვიცი, ვემზადები, ისევე ვემზადები როგორც სხვა წინა შეჯიბრებებისთვის. მინდა მოვიგო, იმიტომ რომ არ მინდა რომ წემონა. რა არ მინდა, იმიტომ მინდა რომ მოვიგო. თუ არა დაიცი რომ ექცემდა. გადავაწყოთ, კითხვა ქონდა. კითხვა არ მაქვს, მაგრამ მინდა გითხრათ რომ წარმატებებს გისურვებთ. ძალიან გულშემატკივროთ ბიჭები. ძალიან გვიხარია, რასაც აკეთებ და რა ვიცი, მთელი გული დასული თქვენთანა ვართ. თქვენ ძალიან წარმატებებს გისურვებთ. ვინ დაგვრჩა? ერთი კითხვა მაქვს გურამთან, ვის დამარცხებაზე ოცნებობთ? ცნობილი მებრძოლი. ანუ თქვა UFC-ის ჩემპიონი იქნება თუ ასე შემდეგ. ანუ ოცნებას თუ დავახოთ ასე. რუსეთის ფედერაციის დამარცხებაზე და დაჩოქებაზე გოცნა. აი ტიტულ მოედანზე მარბენა ავტომატით მე არ აღიარე. მაგას უკვე ყველა ოცნებობთ არ ვინც ვარ. იერთებით. და კარგია რომ სპორტმენს აქვს ესეთი კარგი იუმორის გრძნობა. და მე სახალისო ისტორიას ხომ არ გაიხსენებ, ძალიან იშვიათია დაგეთანხმებით ისტორია რომ ლიც
კიდე უფრო მეტად გაახალისებს მაყურებელს. ახალ სახალის ისტორიები. Ну გაგუდოზე მოგიყვებით თუ გინდა ერთხელ ბრძოლა მქონდა საზღვარგარეთ და ისე მოხდა რომ მოკლედ მოვიგე მაგ გაგუდვით რა გავგუდე და დაანებდა და გაგუდოთ ხო გაგუდე და გაიგუდოთ ასე ტერმინებს მარო იმიგვარი რომ აი კალბადონა დარეკა და ჩვენ ადილებო ხო და მაგარი ამბავი ხო და მოვიგე და მე რომ საღამოს რეკავ სახში მე უგლეს ვიცი რა ნერვიულობს მე უგლე ბავშვები მშობლები ესე და დედა ჩემს ვესაუბრები და რაკენი შვილო ჯერ არც აინტერესებს მოვიგე წავაგე თავარია რამე ხომ არ გკივა და ვაიმე და უიმე ეხა ის ქალბატონი ორეკავ და მეთქი ანე და ჩემი ან ეგეცი ან მაი ბებიამისი ესე აი ბებიაზე მოყევი მე მაგა და რაკენი შვილო და მოვიგე მეთქი ნუ რამე ხო არ გკივა მოვი გავგუდე მეთქი რა და ვაიმე და მოგიკლია და ცოცხალი რა და რა ეგ რა რატო ხენი და მოგეთ დაიწყო ნერვიულობა ეგონა რომ გავგუდე დავახშე მოუკალი რა ხოდა არა ნუ გეშინია მე ვთქარი აუკენი და ეს ხოდა ეს გურავი ბებიაში ბებიაზე იმას ვიყვით რომ ჩემი მთელი ოჯახი არის ოფიცრების ოჯახი მამა ჩემი მაიორია ჩემი ძმა კაპიტანი ბაბუა ჩემი ბოლგონიკი და ბებია ჩემი არის ვიცე ბოლგონიკი. სახში სანამ მეც ოფიცერი გავხდებოდი, სულ ტრავაი დავდიოდი ხომ. რა ბებია ჩემი ყოველთვის იმას იზახის რომ დაანებე თავი და აიშვილო და აგისთვის თუ პაგონებში არ ახარ და არა ადამიანი ხარ. ანუ ყოველთვის იმას მეხვეწება და მემუდარება ჩამოდი და დაიწყე მუშაობა და გააგრძელე მუშაობა და ასე. საქართველოს უდასჭირდა მე პირდაპირეთაში ვიტყვი. წავალ ომში და სიკბრიზე წავალ და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ საქართველოს ერთიანი მანახა ერთი წუთით მაინც ერთი წუთით ისაა ცოტა სენტიმენტალურიც გამოგვივიდა ეს ერთ იმას მოყვევი ერთხელ ჭიდაობაზე რომ დავდიოდი მაშინ ეს იყო უნივერსიტეტი იყო რაღაც შეჯიბრი იყო მძიმე წონები როგორც იცით ალბათ ყოველთვის დღის მეორე ნახევარში ხდებიან ხოლმე ერთმანეთს მე მომიწია ისე რომ შეხვდი დღის პირველ ნახევარში და мама ჩემი როგორც ბალეშიკმა დააგვიანა. დააგვიანა არ მოვიდა და მოვედი და მინახა გაოფლენებული ნერვოზე მოშლი დავდივარ აქეთ-იქით და რაკენიო. წავაგე მე. რა იყო? მარშრუტკაში ვარ დაგხვდაო სადღაც. ეს მე ვერ გავიგე. იმიტომ რომ გაგიჟებული ვიყავი და ძმაგაც თუ მოწდა გაიქცე იქით ფხუნებს იქით ისე. მე ამ ძმაკაცის мама მიყრა, мамаში რომ მართლა ესე გითხრაო და მეთქი ალბათ არ ვიცი არ მომწონს. რა არის ყველაზე მთავარი, როცა გადიხარ რინგზე? კონცენტრაცია, ფსიქოლოგიურად შენი თავის მომზადება, რა თქმა უნდა და მომზადება თავიდან ბოლომდე. ყველაზე მთავარი ის არის, რა თქმა უნდა, რომ რას ურჩევ ამ ბავშვებს? იყო მომზადებული, შეიძლება არ გახვიდეთ ისე რომ რაღაცა ისეთი გაწუხებთ, რომ ის გამო შეიძლება წააგოთ. ეგ ერთი და მეორე კიდე ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის ხასიათი. თუ ერთი წამეთად შეუშვებ იმას, რომ შენ წააგებ, მაშინ წააგებ. უნდა გახვიდე ისე, თითქოს იმან რაღაცა საშინელი გააკეთა და უგეთა შენებს, აი. უნდა რაღაცა უნდა უკნა. როგორც ოტელომდე ზდემუნა და ხო, რა, მიახსო მე მოხარ. კეთილი. ანუ წოთხა დახჩობა და გაგუდო. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ ხვალ გაირკვევა გურამი შეხვდება ამერიკელს თუ რუს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ორივეს ღირსეული მეტოქე ეყოლება და ღირსეულ დამარცხებასაც ვუსურვებთ მათ. მათ. და ღირსეული ადამიანები, რომლებიც დღეს ჩვენ სტუდიას ამშვენებდნენ, ამ ადამიანებს კი ცხოვრების რთულ, მაგრამ ძალიან-ძალიან მათთვის საინტერესო და ჩვენთვის უკვე საჭირო გზაზე ყველანაირად გამარჯვებებს. მაგრამ ასევე აღვნიშნოთ, რომ დამარცხებაც და მოგებაც შეიძლება ღირსებით მიიღოს ადამიანმა და იყოს ღირსეული. უგრისი ადამიანი უგრისად იგებს კიდევაც. ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ თქვენ ყოველ თითოეულ თქვენას რომ მოიცავთ ჩვენ მოხვედით თქვენ საუბრებს ძალიან საინტერესო და მომწურავთ ამ თემის გარშემო. შესაძლოა არც პოპულარული არის ეს სპორტი საქართველოსში რო თქვით, არა, რამდენი ზარი იყო და რამდენი დაინტერესება და რამდენი პოსტი Facebook-ში. მე მგონი, ბევრად უკეთესია საქმე ვიდრე გვეგონა დასაწყისში გადაცემის.
Okay, გისურვებთ კიდევ ერთხელ წარმატებებს, ძალიან დიდი მადლობა რეალტის სახელით და მოკლედ ველოდებით. Მომავალ გამარჯვებებს, მომავალ ისტორიებს. რომელიც აუცილებლად იქნება. ლეგენდარულ ისტორიებს, რომელიც აუცილებლად იქნება. ყოველთვის გამარჯვებით დასრულდება ქართველების. ჩვენას. ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალ პოეზიის დღე არის და დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში პოეტებით. პოეზიის დღეს შეაფასებს ფსიქოლოგი და იქნება სიახლე ჩვენ სტუდიაში, ასე რომ დაგველოდოთ. ხვალ იგივე არხზე.